საღამოშიდობისა ძვირფას ტელემაყურებლებო. უჩვეულო დღეს, მაგრამ მომავლისთვის ალბათ უკვე ტრადიციულად გახდება ეს დღე. მოგესალმებით გადაცემაში დასაბამიდან სასუფევლამდე. და როგორც ჩვენი Facebook-ის ასე ვთქვათ მოხარებლებმა გაითავისეთ უკვე მთელი ერთი კვირის განმავლობაში. მივესალმებით ჩვენ სტუდიაში ყველასთვის უსაყვარლო პოლიტიკოს და ჩვენთვის უზრფასეს ადამიანს, ერთ-ერთ ძვირფასად გამორჩეულ ასე ვთქვათ მეგობარს, ჩვენ ასე ვთქვათ ქრისტეს მიერ ძმას, ერთი მოძღვარი ხოს ბატონ დიმას, ბატონ დიმა ლორთქიფანიძეს. იცოცხლე ბატონ დიმა, ეხლა მე ვერ ვიტყვი კეთილი იყოს თქვენი ფეხი, მეთქი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოფილა თქვენი ფეხი კეთილი ამ სტუდიაში. კი, ნამდვილად. გახსოვთ არჩევნებამდე. საუკეთესო ტრადიციების მატარებელია თქვენი ტელევიზია და არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი აქტუალური თემა გაშუქებულა და მეტიც წამოწეულა და ექსკლუზივიც გაკეთებულა ამ ტელევიზიიდან. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ვისარგებლო შემთხვევით და რა თქმა უნდა მივესალმები პირველ რიგში ჩვენს ერთგულ მაყურებელს. ასეთ სიტყვების გაგონება დიმა უშუალოდ პირადად ჩვენგან და მაყურებელს კიდევ ტრადიციულად დავართ ეს 5-7 წუთს რომ უფრო ჩამოყალიბებული იყოს რას ვაპირებთ. როგორი სტრუქტურული იქნება ეს გადაცემა თავისი არსით. მე მინდა გითხრათ რომ გადაცემას თავისი ქვესათაური აქვს როგორც ყველა მიცეთ ბატონ დიმას. შემოთავაზებით ეს არის კვირის მიმოხილვები. რა თქმა უნდა ამ გადაცემის თაობაზე ვრცელ ანალიზს დღესაც იხილავთ ბატონ დიმას ბაგეთაგან, მაგრამ მე გეტყვით რომ ეს გადაცემა ისევ გამომდინარე იქიდან რომ თქვენთვის საყვარელია შაბათის პირდაპირ ეთერი დასავლეთ სასუფეველამდე ისევ დასავლეთ სასუფეველის ფორმატია მოქცეული. სტილი იგივეა, ინტერაქტიული ზარებიც იგივეა, ტელეფონის ნომერიც იგივეა, მხოლოდ განსხვავება ის იქნება, რომ ეს მუდმივი სტუმარი ამ გადაცემის იქნება ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, რამდენი ხანდა როგორ ეს მე ბატონმა დიმამ და უფალმა უცხის. ასე რომ ძვირფას ტელემაყურებლებმა ძვირფასო თანამემამულენო ერო და ბერო თქვენ წინაშე იქნება დიდი ხნის განმავლობაში პიროვნება პოლიტიკოსი და 8 შვილის ოჯახის მამა მის რეგალიებს ახლა ჩვენ სხვანაირად დაგვიწყოს გადაცემა, მაგრამ უბრალოდ არ ჩავთვალეთ საჭიროდ დროის სიმცირის გამო რომ ანონსი გაგვეკეთებინა, ან წარდგენა გაგვეკეთებინა, მას მომავალში გავაკეთებთ მე ვარ უბრალოდ შეზღუდული დროში. რომ მარჯობია პირდაპირ საქმეზე გადასვლას და პირდაპირ უშუალო თქვენი ზარები, თქვენი პირდაპირი კონტაქტი ბატონ დიმეტრისთან. ის ხშირად არის სატელევიზიო ასე ვთქვათ სხვადასხვა სეგმენტს სტუმრობს ძალიან არ მინდა ხა ისე გამომივიდესო ვაკო და ვაკო, მაგრამ ჩემთვის პირადად ხშირად მithქვია მე ჩემი აზრი სხვას დაკავშირებით თუ თქვენთვის რამეს არ მომგეს ჩემი აზრი. კუჩაში შეხვედრებიდან გამომდინარე რომ ყველანი ვცნობთ როგორც სამყაროს რა თქმა უნდა ბატონ დიმას გავსი ერუდიცია პოლიტიკაში იშვიათად მინახავს. და აი ეს გადაცემაც ამის ერთ-ერთი დამადასტურებელი ასე ვთქვათ ექსპერიმენტული ფონი იქნება და ბაზა იქნება ჩემო დიმა. მისი მეტყველების სტილი, თუნდაც ლინგვისტიკური არსი, სიტყვების ლექსიკა, ეს ყველაფერი არის მე მინდა ყველას უსურვო ჩემ თავსაც მას შორის რომ ასეთი ბაზისი და ზედნაშენი მქონდეს. მაგრამ მარტო სიტყვები, ლექსიკა ეს არ გვესეს ვერ დავესესხებით ჩვენ ბატონ ლევან ღვიჯილიას თუნდაც და ბევრ დიდ ნორმალურ და ქართველს, მაგრამ აქ ანალიტიკასაც აქვს მნიშვნელობა. აქ ამ სიტყვების შეზავებასაც აქვს მნიშვნელობა და შემდეგ ამ ანალიტიკიდან საქმის, ასე ვთქვათ, რიტორიკას. და მე როგორ საქმე ეს სხვა თემაა, რა თქმა უნდა, სხვა სფეროა. ამიტომ მე მინდა წარმოვაჩინო, როგორც სხვა პოლიტიკოსები, ასე ვთქვათ, ჩვენ ტელევიზია წარმოუჩენია, ხომ? ასე არა, მაგრამ ერთ-ერთი ყველას ვეპატიჟებთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მოვალეობაა, მათ შორის ალბათ მიხეილ სააკაშვილს რომ მოინდომოს, მე ეთერს დაუთმობ ყველა ვარიანტში. მაგრამ რას ვეთქვი, როგორ ვეთქვი და რა იქნება ჩემი აზრები, ეს სხვა თემაა, ხო? მაგრამ მე მაინც გამორჩეულად ვამბობ, რომ ჩვენი ოჯახური სტუმარი, როგორც ადრე სხვა პოლიტიკოსები არიან ამავე გადაცემაში, ზუსტად ასე მინდა მიიღოს ჩემმა კეთილი სურვილებმა პირადად, რა თქმა უნდა, სხვაზე არ ვლაპარაკობ, როგორც უცხოები მიიღეთ და ჩვენ გვენდეთ მე დავით გიორგობიანს ჩემს ვაზდა მეგობარს, ეს არის ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. რეგალიები მას არ აკლია,
თვითონ ეთქვის ახლა ვიცი შეიძლება ჩამოთვალოთ საპარლამენტო უამრავი კომიტეტის და ფრაქციის და ასე ვთქვათ თავმჯდომარე იყო მე ხას უსვამ კიდევ რომ ის პოლიტიკურ პარტიას ამ გადაცემაში არ წამოადგენს ის არის როგორც დამოუკიდებელი პოლიტიკოსი რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური პარტიის სახეც არის ეს მისი მოვალეობაც არის ყველაფერი მაგრამ გადაცემაში ის არის დამოუკიდებელი პიროვნება დამოუკიდებელი ოჯახის მამა პოლიტიკოსი და გთხოვთ რომ აი მე თვითონ ვაკონტროლებ ამ ზარებს არც ეძას არ გამოვტოვებ და იაქტიურად არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან მით უმეტეს მერის არჩევნები და ადგილობრივი არჩევნები ახლოვდება და უკვე დროა ქართველო რომ გამოფხიზლდეთ და რეალურად მაზიარებელ და ნამდვილ ქრისტიან ადამიანს მართლმადიდებლებზე იფიქროთ და არ შეცდეთ ჩვენი ტელევიზიის მამა გაბრიელის ტელევიზიის არსი სწორედ ამაში მდგომარეობს რომ სანამ სული მიდგია მე პირადად ხომ არ გავჩუმდები და ვერ გამაჩუმებს და ვილაპარაკებთ სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდა. ეხლა კი უთმობ ეთერს ბატონ დიმიტრი ლორთქიფანიძეს და ვუსურვებ მას წარმატებებს მთელი კაიხნის განმავლობაში თუ კი ისურვებს ჩვენ ტელევიზიაში ყოფნას რა თქმა უნდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ გია. მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო მთელს თქვენ შემოქმედებით კოლექტივს. დღეს მაღალი კონკურენციის პირობებში ნამდვილად არ არის ადვილი განახორციელა დამოუკიდებელი მაუწყებლობა თანაც იმგვარად რომ არ დაემორჩილო ცენზურას გვერდი აუარო იმ კლიშეებს რომლის ჩარჩოებში ჩასმის ვალდებულების გარეშე ძალიან ბევრი მაუწყებელი უბრალოდ ვერ ბედავს ეთერში მაუწყებლობას მე აქვე მინდა გითხრათ რომ დღეს მე ვიმყოფებოდი საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე ჩვენ გვინდოდა ჩვენს მეგობრებთან ერთად ბავშვთა ფონდისა და დემოგრაფიული ფონდის წარმომადგენლებთან ერთად რომ გაგვეკეთებინა ორშაბათს დილის საათებში პრესკონფერენცია რომელიც შეეხებოდა საგანმანათლებლო სტანდარტების დანერგვის საკითხს ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში და როგორ ფიქრობთ როგორ გამოგვისტუმრეს იქიდან ჩვენ გვითხრეს რომ მეორე არხზე სადისკუსიო კლუბი აღარ არსებობს ის არის დახურული და რომ მეორე არხმა ბრიფინგების დროით განსაზღვრული ეთერის ასე ვთქვათ სარგებლობის შესაძლებლობა შეუზღუდა უკლებლივ ყველა პოლიტიკურ პარტიას ეს არის ძალიან სიმპტომატური ბატონ გია დამეთანხმებით ახლა თქვენ ტელევიზიის ერთ-ერთი ამაგდარი ხართ და არაერთი ტელევიზია დაგიფუძნებიათ და დაგიარსებიათ და ტექნიკურად აგიჭურვიათ კიდეც და ძალიან კარგად იცით თვითონ ის კონიუნქტურა რომლის ფარგლებშიც ასე ვთქვათ ხორციელდება მსგავსი ტიპის რეფორმები და ეს სხვა არაფერია თუ არა როდესაც ჩვენ ძალიან კარგად გვესმის რომ მეორე არხი განსხვავებით თქვენ ტელევიზიისგან ვთქვათ არის საზოგადოებრივი მაუწყებელი საზოგადოების გადასახადის გადამხდელთა ჯიბეებით ფორმირდება მისი ბიუჯეტი და როდესაც ვთქვათ კვალიფიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი მიდის და აცხადებს იქ რომ აქ აქვს სურვილი საზოგადოებას რამე ამცნოს და მას ამას უგრძალავენ ეს არის უკვე ძალიან სერიოზული დამაფიქრებელი მომენტი და მე ვფიქრობ რომ იმ ბოლო დროს განვითარებული პროცესებიდან გამომდინარე რაც საქართველოს პარლამენტში ხორციელდება როდესაც პარლამენტმა მსგავსად 1978 წლისა, როდესაც საქართველოს კომუნისტურმა პარტიამ ერთსულოვნად მიიღო საქართველოს ССР რესპუბლიკის კონსტიტუცია, დაახლოებით ზუსტად, ანუ უბრალოდ ზუსტად ანალოგიურ ვითარებაში ერთსულოვნად ყოველგვარი ოპოზიციური აზრის გათვალისწინების გარეშე, საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინების გარეშე ჩვენმა ხელისუფლებამ ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის გუნდმა გუშინ მიიღო პირველი მოსმენით საქართველოს კონსტიტუციის ის პროექტი, რომელიც ხაზე მინდა გაუსვა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, ასე ვთქვათ, მისი დამუშავების შედეგად, რომელმაც შეიძინა ჯერ ერთი სახე, შემდგომში უკვე საზოგადოებრივი სახალხო საყოველთაო გამოკითხვის პროცესის დასრულების შემდგომ შეიძინა მეორე სახე, მესამე სახე იქნა გაგზავნილი ვენეციის კომისიაში და მეოთხე სახეს უყარეს კენჭი საქართველოს პარლამენტში. აი, უბრალოდ სიტყვებიც კი არ მყოფნის გამოვხატოთ ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ეხლა ყველაფერი განვიხილოთ კონტექსტში. თუმცა სანამ ძირითად სათქმელს ვიტყოდი, მანამდე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი დღევანდელი გადაცემის ფორმატ შევეხო. ბატონ გია, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს იქნება კვირის მიმოხილვა. დიახ, ეს იქნება კვირის მიმოხილვა, თუმცა მე ვისურვებდი, რომ ამ გადაცემას ერქვას გამოსავლის ძიებაში. ვინაიდან ერთია, რომ ჩვენ მუდმივად
გვაქვს ჩვენი აზრი, თქვათ, მით უმეტეს ანალიტიკური აზროვნების პროდუქტია ის, რაც თქვათ, საზოგადოების სამსჯავროზე გამოგვაქვს და მე საზოგადოების ფილტრის გავლის შემდგომ ის ჯერდება როგორც ობიექტური ინფორმაცია ან ნაკლოვანი ინფორმაცია და მე მიმდინარეობს დისპუტი ამ საკითხთან დაკავშირებით, ხოლო მეორეა, როდესაც ჩვენ უნდა ვეძებოთ საზოგადოებასთან ერთად გამოსავალი, ამიტომ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩვენი ტელემაყურებლის მიმართ, რომ მოდით ერთად ვეძიოთ გამოსავალი ყველა იმ პრობლემურ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც გამოწვევა კვირის განმავლობაში ყოველი დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, ჩვენ გვხდება. დავიწყოთ დღევანდელი კვირიდან და მე მინდა გავაგრძელო ეს საკითხით, რომელიც დავასრულე, ანუ მეორე არხით დავიწყე, რატომ? იმიტომ რომ მასობრივი მედია საშუალებები, რომელიც ფინანსდება ჩვენი გადასახადის გადამხდელთა ჯიბეებიდან, მოგეხსენებათ, ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, მისი პირველი არხი, მეორე არხი და საზოგადოებრივი რადიო. ბუნებრივია ეს არის თავარი რუპორი იმისა, რომ საზოგადოებას ვამცნოთ იმ სიახლეებთან დაკავშირებით, ან იმ პრეტენზიებთან დაკავშირებით, ან იმ გადაცდომებთან ან დანაშაულებებთან დაკავშირებით, რომელიც ამა თუ იმ მნიშვნელოვან მოვლენას შეიძლება თან ახლდეს, ჩვენ ეს საკითხი შეგვეზღუდა დღევანდელი დღიდან ვერც ერთი პოლიტიკური პარტია ფაქტიურად ბრიფინგების დროით განსაზღვრული ასე ვთქვათ პრესკლუბით ვეღარ ისარგებლებს მეორე არხის ეთერით. ბატონ დიმა, მე რამდენადაც მაუწყებლობის კანონში საკმაოდ ჩახედული ვარ. მეორე არხით შედის ამ კანონის ასე ვთქვათ ფორმატში, ეს მე მგონი უშუალოდ კანონის დარღვევა, იმიტომ რომ მეორე არხის ფუნქცია ზუსტად ეს იყო. ბრიფინგების სტილის გადაცემების უზრუნველყოფა და უფრო მეტი მიწდომა. პირველ რიგში კი იყო იქ სხვა მიმართულებები. თუ არ მეშლება ეს საპარლამენტო დონეზე ჭირდება ამ კანონის ცვლილება, რომ შეიცვალოს. და თუ ისინი ამას ამბობენ, რომ ჩვენ ეს გადაცემა შევწყვეტეთ, მე მგონი უშუალოდ ეწინააღმდეგება მაუწყებლობის შესახებ კანონს. ბატონო, ეს არის იმდენად ცინცხალი ამბავი, რომ ახლა ფაქტობრივად ჩათვალეთ, რომ პირველი ექსკლუზივი პირადად გახდით, პირადად ვესაუბრე პროდიუსერს, ქალბატონ მაიას და მისგან მივიღე სამწუხარო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მოკლედ გადაწყვიტა ბორდმა. რა თქმა უნდა, ბორდმა გადაწყვიტა და რა თქმა უნდა, ახალმა მენეჯმენტმა გადაწყვიტა. და სხვა შორის მენეჯმენტში არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თავს იდებდნენ დემოკრატიულობაზე და თავს იკლავდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში მათი მისვლა და მათი ასე ვთქვათ მენეჯმენტი გამორჩეული იქნებოდა ყველა აქამდე არსებულისაგან, სწორედ იმით, რომ ჩართულობა, გამჭვირვალობა და პლურალიზმი იქნებოდა დაცული, მაგრამ წინასაარჩევნოდ მით უმეტეს. მაშინ როდესაც საერთაშორისო აღიარებული მასტქერი და მასტოფერი მოქმედებს, მაშინ როდესაც პირიქით ნებისმიერი საინფორმაციო საშუალება ღია უნდა იყოს, მით უმეტეს პოლიტიკური ოპოზიციური ძალებისთვის ავალდებულებს კანონი. აი მასკერის ასეც ამბობთ და აქ უკვე აიგზალა. ეს ჩემთვის იურიდიული ნონსენსის თვალსაზრისით. ნამდვილად ნონსენსია, რომ არ იყოს ის ჯიუტი ფაქტი, რომლის უშუალო მომსწრე და რომლის მიიღებ ინფორმაციის მეო. მაგრამ სიმპტომატური რატო უწოდე, იცით ბატონ გია? იმიტომ რომ ამას ემატება კიდევ პროკურატურის სისტემის უზურპაცია. რეალურად პროკურატურა როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების დანამატი არის იმ დანაშაულებრივი სინდიკატის ნაწილის ხელში, რომლებიც მიხეილ სააკაშვილის დროს იყვნენ ფინანსური პოლიციის ბოსები და სხვათა შორის აი იმ ლაშა თორდიაზე განხორციელებულმა თავდასხმამ სახელმწიფო აუდიტორზე შემდგომში გაჟღერებული ინფორმაციები ამ ფინანსური პოლიციის მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით პირდაპირ ნათელყოფს და ცხადყოფს, რომ დანაშაულებრივი სინდიკატის გამონადენები რეალურად მართავენ გამოძიებაზე საზედამხედველო უმთავრესი ორგანოს, ასე ვთქვათ, უმაღლეს სადავეებს. მურუსიძის სასამართლო და ჩვენ არ შეიძლება ამას არ შევეხოთ. და რატო ვაკეთებ მე ამაზე აქცენტებს, იმიტომ რომ წრეს ვკრავ ნელ-ნელა. მედია უზურპირებულია, პროკურატურა უზურპირებულია, რეალურად სასამართლო არის იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, ქვეშ, რომლებიც გვევლინებოდნენ არაერთი სახელმწიფო სახელით, საქართველოს სახელით დადგენილი გამამტყუნებელი განაჩენების უსამართლო გადაწყვეტილებების ავტორებად. და რომ აღარაფერი ვთქვათ მურუსიძეზე, რომელიც ბატონმა ივანიშვილმა 2013 წელს გამოაცხადა დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის გამართულად მუშაობის გარანტად, თავად შეგიძლიათ უკვე დასკვნა გამოიტანოთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება ხელისუფლების უზურპაციას. ანუ მე ამით იმის თქმა მინდა ბატონო გია, რომ რეალურად ნაბიჯი გადადგმული ავტორიტარიზმისკენ. აი ის რაც დღეს საქართველოს პარლამენტში მოხდა, ის რასაც წინ უძღოდა სასამართლო სისტემაში განხორციელებული რეფორმები, პროკურატურის სისტემაში განხორციელებული რეფორმები, ასევე არ დაგვავიწყდეს, რომ ფინანსურ სეგმენტში რეალურად საფინანსო ინსტიტუტები, ძირითადი ბანკები, რომლებმაც კარტელური გარიგებები დადეს ფაქტიურად და შექმნეს საბანკო კარტელური დიქტატურა,
როდესაც არაპროფილური აქტივები ხელში ჩაიგდეს საგანმანათლებლო სფეროში, წყლისა და სადაზღვეო სფეროში, სამედიცინო სფეროში, რეალურად ეს არის ახალი ოლიგარქიული სისტემის შექმნა ქვეყანაში, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უკავშირდება იმას, რომ არსებული ხელისუფლების უკან მდგომი არაფორმალური მმართველობა რეალურად ემზადება ავტოკრატიული პროცესის დასაწყებას, რომელიც აუცილებლად დამთავრდება დიქტატურით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაზეც მე მინდოდა ზოგადის შესავალის კუთხით გამეკეთებინა აქცენტი. და ახლა მინდა გადავიდე რაღაც კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენი ტელემაყურებლები იაქტიურებენ. ალბათ სტუდიაში ტელეფონის ნომერი ცნობილია უკვე ტელემაყურებლებისთვის და ჩვენ ნებისმიერ შეკითხვასთან დაკავშირებით მზად ვიქნებით დავცეთ პასუხი. ეს ფორმატი ახლა უჩვეულოა მაყურებლისთვის და თუ ცოტა ეს იყო ნაკლებად აქტიური იყო მაყურებელი, ამაზე მე პირადად გული არ დამწყდება, იმიტომ რომ ბევრმა არ იცის. დაბით ხო? ხვალ უკვე სხვა თემა იქნება. მნიშვნელოვანია, მე რა თქმა უნდა შემიძლია მონოლოგის რეჟიმში ვისაუბრო გარკვეულ პერიოდში, თუმცა ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვისაც და თქვენთვისაც და სხვა დანარჩენი მაყურებლებისთვის. აქტუალურია ის საკითხები, რომელიც შეეხება მაგალითად საკონსტიტუციო განხილვების თემას და დღეს საკონსტიტუციო ასე ვთქვათ ჩვენი ახალი პროექტის დამტკიცება მოგეხსენებათ მოხდა პირველი მოსმენით. და რეალურად ის საკითხები, რომელიც წითელ ხაზებად შეიძლება მოიხსენიოთ ჩვენ, აქ იყო მიწაზე საკუთრების უფლების რეგულაცია, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეებსა და მოქალაქეობის არ მქონე პირებზე მიწის საკუთრების შეზღუდვას უკავშირდებოდა. მე ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ პატივცემულო ტელემაყურებლებო და ბატონო გია, რომ ვაწარმოე გარკვეული კვლევები, მოვახდინე საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა დემოკრატიული მოძრაობის ჩემს კოლეგებს, იურისტებს, რომლებმაც ძალიან მნიშვნელოვანი კვალიფიციური ასე ვთქვათ მუშაობის პროცესი გაწიეს იმისთვის, რომ ჩვენ მიგვიღო კითხვებზე პასუხი. პირველი შეკითხვა, რომელიც ჩვენ იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოს დაუსვით, ეს იყო 2012-17 წლების განმავლობაში ბინადრობის უფლების და მოქალაქეობის ასე ვთქვათ, მოქალაქეობის მინიჭების საკითხთან დაკავშირებული სტატისტიკები, რომელიც ჩვენ გამოვითხოვეთ იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოდან და რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ვერ ვიღებდით პასუხს 2 თვის განმავლობაში. შემდგომში მე მომიწია მოგეხსენებათ თქვენ სოციალურ ქსელებშიც ამის შესახებ არაერთხელ ვიტყობინებოდი, რომ არ მოვეშვებოდით თეატრულუკიან სანამ არ მივიღებდით ამასთან დაკავშირებით პასუხებს და სულ ეხლა ხანს რამდენიმე დღეა ჩვენ მივიღეთ პასუხი ბინადრობისა და მოქალაქეობის მინიჭების სტატისტიკურ მონაცემებთან დაკავშირებით. და მინდა გითხრათ, რომ პირველი მონაცემები, რომელიც ჩვენ მივიღეთ და რომლის ანალიზსაც ნელ-ნელა განვახორციელებთ სხვა სტატისტიკური მონაცემების მიღებასთან ერთად, არის მეტად სავალალო, მეტად შემაშფოთებელი, ვინაიდან ჩვენი მკვიდრი მოსახლეობის გაღატაკებისა და ქვეყნიდან განდევნის მიზანმიმართული 10 წლეულის განმავლობაში განხორციელებული პოლიტიკის ფონზე ჩვენ ვღებულობთ შედეგად იმას, აი იმ სტატისტიკის ფონზე, რომელსაც მე ხა თქვენ აუცილებლად წაგიკითხავთ, პატივცემულო ტელემაყურებლებო, ქალბატონებო და ბატონებო, დარწმუნდებით იმაში, რომ ნამდვილად სავალალო მდგომარეობის ასე ვთქვათ ფაქტის წინაშე ვდგავართ. 2012-2017 წლების განმავლობაში უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, 1 იანვრიდან 2012 წლის 2017 წლის 24 მაისამდე საქართველოში ბინადრობის უფლება მიენიჭა 76,000 უცხო ქვეყნის მოქალაქეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 76,000 უცხო ქვეყნის მოქალაქეს. მათ რიცხვში სჭარმობენ რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, თურქეთიდან, ჩინეთიდან, ასევე ინდოეთიდან, შრი-ლანკადან, პაკისტანიდან, ირანიდან შემოსული ადამიანები. 76,000 ადამიანისთვის მინიჭებული ბინადრობის უფლებათა შორის არის სასწავლო ბინადრობა, მუდმივი ბინადრობა, დროებითი ბინადრობა, საინვესტიციო ბინადრობა, ამას ხაზი მინდა გაუსვა, დავიმახსოვროთ, ეს ერთ-ერთი ტიპი არის ბინადრობისა, რომელიც 100% შემთხვევაში უკავშირდება მიწაზე განსახორციელებელ საქმეებს, სამუშაოებს, დიახ, კი ბატონო. დაასრულო თუ გაგზავნეთ. საინვესტიციო ბინადრობას, ასევე ოჯახის გაერთიანების მიზნით მინიჭებულ ბინადრობას. აი ამ 76,000 ადამიანიდან დღეს რამდენი დარჩა საქართველოში არალეგალურად,
რამდენი გადაადგილდება ჩვენს ქვეყანაში არალეგალურად, რას საქმიანობს არალეგალურად. ამასთან დაკავშირებით ჩვენ არავითარი სტატისტიკური მონაცემები არ გაგვაჩნია, მეტიც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საემიგრაციო სამსახური, რომელიც ვალდებულია გამოავლინოს ამ ტიპის დარღვევები თუ რამდენი ადამიანი გამოვლენილი იქნა, თქვა 2016 წელს, 2015 წელს, 2017 წელს, არალეგალურად, რამდენის დეპორტირება მოხდა, რამდენს თქვა განესაზღვრა გარკვეული სტატუსი იმ მოთხოვნისა და იმ მოთხოვნის შესწავლის შედეგად, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში ლტოლვილი სტატუსის მინიჭებას ამ პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნას უკავშირდება. ასეთი ტიპის სტატისტიკა ჩვენთვის უცნობია. რეალურად მე ძალიან დიდ ბოდიში მინდა მოგიხადოთ ალეგორიული შედარებისთვის, მაგრამ ჩვენი ქვეყანა დაემსგავსა ღობე-ყორე მონგრეულ იმ სახლს, სადაც ღორები გადარბიან და გადმორბიან. სხვანაირად ვერ ვუწოდებთ უპასუხისმგებლობის დონეზე იმ ქმედებას, რომელსაც უნდა ახორციელებდეს ჩვენი სახელმწიფოს ძალოვანი სტრუქტურები და რასაც ისინი პრაქტიკულად გაურბიან. ვინაიდან დღეს ჩვენს ქვეყანაში უცხო ქვეყნის მოქალაქეების მასობრივი შემოდინების ფონზე, რაც თვალხილულად ძალიან საჩინოა, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ჩვენგანი დადის ქუჩაში და ჩვენი ნებისმიერი ჩვენგანი ხვდება, რომ ყოველდღიურად მატულობს იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც აშკარაა, რომ არიან შემოსულნი, ვთქვათ, პირობითად დავარქვათ, ტურისტებად, მათ დღეს ყველას ტურისტს ეძახიან, თუმცა მე მახსენდება ბატონ გია 2009 წლის რებრენდინგი ტურიზმის დეპარტამენტისა, ქაუტონი მაია სიდამონიძე დაინიშნა, მაშინ გახსოვთ თქვენ ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელად და მაშინ დაარქვეს ესეთი რებრენდინგით იწოდებოდა ტურიზმის დეპარტამენტი, გადანახული ქვეყანა, რომ შენთვის გაიხარჯოს. ეს 2009 წელს ხდებოდა. დღეს 2017 წელია და როგორც ჩანს ეს გადანახული ქვეყანა მავანისთვის და მავანისთვის, რომელიც მათთვის უნდა გაიხარჯოს. უკვე მოქმედებაშია. ჩვენ მასობრივად ხედავთ იმ გასული ადამიანების შემადგენლობას, რომლებიც ტოვებენ ქვეყანას, ოჯახებით ტოვებენ ქვეყანას. გუშინ წინ ჩემი მეგობრის ოჯახის წევრები გაემართნენ ბედის საძებნელად მეუღლენი და ორი მცირეწლოვანი შვილი. საქართველოსთან გარბიან ადამიანები, იმიტომ რომ აქ პრაქტიკულად შეუძლებელია ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის, რომ ფეხი მოიკიდოს, რაღაცით დასაქმდეს, რაღაცა გეზის მაჩვენებელი მისცეს სახელმწიფომ, რაღაცა სპეციალური სამსახურები შეიქმნას. შრომის კანონმდებლობა კი გვაქვს, მაგრამ შრომის კანონმდებლობის გარდამავალი დებულებით აუცილებელი იყო, რომ შექმნილიყო შრომის ბირჟა. შრომის ბირჟა უნდა ყოფილიყო სეგმენტურად, არა დაყოფილი და გარკვეული, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილების წარმოშობის სტატისტიკა მუდმივად უნდა ყოფილიყო. ინტერესი თქვათ რა მიმართულებით უნდა განვითარებულიყო ადამიანების პროფესია და ასე შემდეგ. დღეს ეს ყველაფერი არის მოშლილი, აბსოლუტურად განადგურებული. არავითარი სოციალური დაცვის გარანტიები მომავალი თაობებისთვის, სტუდენტებისთვის, ინსტიტუტ დამთავრებული, უმაღლეს დამთავრებული ადამიანებისთვის არ არსებობს. და რეალურად სახელმწიფო ამ მიმართულებით თუ რამეს აკეთებს, ჩემთვის უცნობია, ბატონო გია, თუ თქვენთვის არის ცნობილი რამე და თქვენ შეგიძლიათ რამე ამცნოთ ჩვენ საზოგადოებას, მე ძალიან დაგავალებ. მე მხოლოდ ისევ სტატისტიკას დაუბრუნდები 2016 წელს საქართველოსდან ელექტორალური ასაკს მიღწეული 92876 მოქალაქე გავიდა. კვიდრი მოსახლეობაზეა. შარშან, მარტო შარშან. გაცილებით მძიმე სტატისტიკა არის 2009-10-11-12 წლები, როდესაც უკან შემოუბრუნებლად საქართველოს კალენდარული წლის განმავლობაში ტოვებდნენ 140-დან 160,000-მდე ჩვენი ქვეყნის მოქალაქენი. უკვე ცხადად ჩანს ბატონო გია. და მე მეცინება, იცით იმაზე, როდესაც ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დასკვნის მიხედვით ერთიანი ამომრჩევლის სია დღეს არის 3.548.000 ნამდვილად შემიძლია ეჭვის ქვეშ დავაყენო ამდენი რაოდენობა საერთოდ მოქალაქენი თუ დავრჩით ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ განგაში ზარები არის დასაცხობის სწორედ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ვინაიდან შემდგომი სტატისტიკა, რომელზეც მინდა გესაუბროთ, უკვე პირდაპირ კავშირშია აი ამ მიგრაციის პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში ხორციელდება. მე გესაუბრებ თქვენ 76,000 ბინადრობის უფლების მქონე ადამიანზე, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეა და შემოვიდა საქართველოში და დასახლდა ლეგალურად. 92 გავიდა. 92 ქართველი გავიდა, 76,000 უცხოელი შემოვიდა. მაგრამ ეს კიდევ არაფერი. 32,000-მა გარდა 76,000-ისა, ბატონო გია. 32,335 ადამიანმა საქართველოში მიიღო მოქალაქეობა.
გარდა 76,000-ისა, კიდევ მეორე. და ეს არის სტატისტიკა ბოლო 5 წლის განმავლობაში, ანუ 5 წლის მანძილზე რაც მოხდა. 76 არ არის მოქალაქე. ეს 76 არის ბინადრობის უფლების მქონე, ანუ საინვესტიციო ბინადრობა მათ შორის ჭარბობს, ეს იმას ნიშნავს, რომ საინვესტიციო ბინადრობა ეს ძირითად შემთხვევაში სწორედ მიწაზე საქმიანობის განმახორციელებელ პირთა პირობა, რომლებიც 1 წლიდან 5 წლამდე ბინადრობის უფლების მიღების შემდგომ პირდაპირ აცხადებენ პრეტენზიას მოქალაქეობაზე და კონვეიერული სისტემით გადადიან მოქალაქეობის რეჟიმში. ხოლო უკვე მინიჭებული მოქალაქეობის თვალსაზრისით მოქალაქეობა აქვს 32335 ადამიანს, რომელთა რიცხვი არიან ისევე როგორც იქ მოგახსენეთ რუსეთის ფედერაციის, ამერიკის შეერთებული შტატების, ჩინეთის, პაკისტანის, ირანის და დასავლეთ ევროპის რამოდენიმე სახელმწიფოს წარმომადგენლები, ასევე ინდოეთიდან მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი არის რაოდენობა ბინადრობის უფლებით მოსარგებლე პირებისა და 100% შემთხვევაში 30% მოდის სასწავლო ბინადრობაზე, 70% მოდის საინვესტიციო ბინადრობაზე, რაც ძალიან კარგად აისახება კიდეც კახეთის რეგიონში მათი კომპაქტური ჩასახლების ადგილების გაჩენასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო სახიფათო ტენდენცია, რომელიც ამ მიმართულებით ხორციელდება საქართველოში, უკავშირდება სათემო საკუთრებების გაჩენას. ბატონო გია, მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ლიდერობენ უკვე არაბები, ლიდერობდნენ ინდოეთის პენჯაბის პროვინციის აგრარიკოსები, ასე ვთქვათ, რომლებიც ჩამოდიოდნენ და წნორში მაგალითად მათ უკვე გააჩინეს პირველი სათემო საკუთრება. ეხლა უკვე არაბებმა გამოაცხადეს, ასე ვთქვათ, სოციალისტური შეჯიბრება ამ მიმართულებით და თელავის ჯუღაანში, თეთრი წყაროს რაიონის სოფელ ასურეთში, საგურამოში, მცხეთის რაიონის სოფელ წეროვანში მასობრივად ხდება მათ მიერ მიწების დასაკუთრება და ეს სქემები სხვათა შორის ძალიან დახვეწილი პრინციპით ხორციელდება. ანუ თქვენ იცით, რომ ჯერ კიდევ 80-იან წლებში ხორციელდებოდა ეგრეთ წოდებული სასურსათო პროგრამა. სასურსათო პროგრამის ფარგლებში სხვადასხვა უწყებებს გადაეცათ მიწის ფართობები, რომელზეც შემდგომში 600 კვადრატულ მეტრ ფართთან ერთად A4 ტიპის პროექტები დამტკიცდა საცხოვრებელი სახლის მშენებლობის ნებართვით და ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე გახდა, ასე ვთქვათ, აგარაკის მფლობელი. საქართველოს ძალიან ბევრ ტერიტორიაზე გამოიყო ეს მიწის ნაკვეთები. მაგრამ ძალიან ბევრმა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს მიწის ნაკვეთი ვერ აითვისა სრულად, ან აითვისა ნაწილობრივ. მაგრამ ამხანაგობა, საბაღი ამხანაგობა, ასე ვთქვათ, მებაღეობის ამხანაგობა დარჩა ქაღალდზე, როგორც სამართლის იურიდიული პირი. ეხლა მწერლო ზარებს რეკავთო და არ გამოდის ეგ. გამოდის, მაგრამ ვერ პასუხობ. გააგზავნეს იმან დავარეგულირებთ. ხო, კი ბატონო, ბატონ გია, უბრალოდ ძალიან საინტერესო თემაა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ხელისუფლება არამხოლოდ დაინტერესებული არ იქნება ეს პრობლემა აღმოფხვრას, არამედ როგორც მე ვატყობ, ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად ხელს უწყობს ასეთი პირობის აღსრულებას. ანუ გაარსებობენ გარკვეული იურიდიული ჯგუფები, ფირმები, მაკლერები, შუამავლები, რომლებიც აი ამ საბაღო მეურნეობის ხელმძღვანელობასთან დებენ კონტრაქტებს, ითვლიან იმ აუთვისებელ ნაკვეთებს, რომელიც წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ფაქტიურად მიტოვებულია, შემდეგ ხდება მათ მეპატრონეებთან სიმბოლურ ფასად, ну ძალიან შეზღუდულ ფასად, მოლაპარაკებების წარმოება, რომ ამის შეძენასთან დაკავშირებით და შემდგომში უკვე მას შემდეგ რაც კონკრეტული მიწის კადასტრის ნომრების მიხედვით დაითვლება ასათვისებელი მიწების რაოდენობა, შემდეგში ხდება ერთიანად გაყიდვა. აი მსგავსი რამ მოხდა თეთრი წყაროს რაიონის სოფელ კუმისში, როდესაც 205 გექტარი მიწის ფართი ერთიანად იქნა დაარეესტრებული, დაუჯრედებული და მიყიდული არაბული თემის წარმომადგენლებისთვის და დღეს იქ უკვე არსებობს, ასე ვთქვათ, არაბული სოფელი, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ მისი მშენებლობა არ დაწყებულა, მაგრამ მთელი ტერიტორია 205 გექტარი უკვე მათ მფლობელობაში ანალოგიური ხდება თელავის რაიონის სოფელ ჯუღაანში, ანალოგიური ხდება საგურამოში და ანალოგიური ხდება წეროვანში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე იყო ერთ-ერთი გადაცემა რეალური სივრცე, სადაც ადგილობრივი მკვიდრი გოგონა გამოდიოდა ესეთი ინფორმაციით, მან მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთო, რომ საძოვრებთან დაკავშირებით საკითხი დაგვეყენებინაო და არაბებთან მოლაპარაკება გვეწარმოებინაო, მათო გვითხრესო პირდაპირ, რომ გადმოდგავთო ჩვენი ტერიტორიების მიმართულებით ნაბიჯსო და აქვე დაგმარხავთო. მოდის ვიხდი ასეთი საკმაოდ მძიმედ შესაფასებელი ისტორიის მოყოლისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასეა.
რა თქმა უნდა, ჩემი მიზანი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბატონ გია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვეძებოთ გამოსავალი ამ შექმნილი მდგომარეობიდან. გამოსავალს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩვენ უნდა ვხედავდეთ საკანონმდებლო რეგულაციებში და კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტებში, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენი ბრძოლის შედეგად ხელისუფლებამ იკადრა და გააკეთა წინასწარი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთები მიწები არ გაიყიდებოდა. გისმენთ ეთერში ხართ? უცხო ქვეყნის მოქალაქეები. ისაუბრეთ ეთერში ხართ? გისმენთ? ხმა. ეს ხმამაღლა ძირითადად აქცენტებს აკეთებენ ისეთ რამეზე, რომელიც ისა გამოდო თუ შეიძლება თავიდან დასვით კითხვა, იმიტომ რომ ტექნიკური ცნობი იყო. კითხვა არ დამისვია, ჯერჯერობით მოგესალმეთ, მაგრამ ცოტა ხმამაღლა. ალო, კითხვა ესეთია, მე ჯერ მოგესალმეთ და გამოვთქვი დიდი სიამოვნება იმის გამო, რომ როგორც იქნა დაისვა ეს საკითხები ეს ერთიანად და კარგად. მე ახლა ესეთი კითხვა მაქვს, გამოსავალიო, საკანონმდებლო კი გასაგებია, ეს ცივილური გზა არის, ნორმალური გზა არის, მაგრამ ეს სხვა შეკითხვა მაქვს, ნუ შენიშნა შეკითხვა ამ რეკომენდაცია ამ შემთხვევაში. საქმე ის არის, რომ პარლამენტში სადაც კანონებს იღებენ, სადაც ვისაც ხელისუფლება ეს ხედავთ კონსტიტუციას რას უშვებიან, ხედავთ საარჩევნო კანონი რა დღეშია, ამას ყველაფერს ხედავთ საკანონმდებლო გამოსავალს, გამოსწორებას არ ვიცი, რამდენად ეს შესაძლებელი იქნება. ბატონო დიმიტრი, თქვენ როგორც კარგი პოლიტიკოსი, ჭკვიანი ადამიანი, გარდა ამისა, რეალურ გამოსავალს, რეალურ ამეგზებს ხო არ შემოგთავაზებდით, თუ შეიძლება სიამოვნებით მოგისმენთ. დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. დიახ, ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ რომ ეს ეთერი გაგვეკეთებინა, რომ არა მხოლოდ პრობლემებზე გვესაუბრა, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, არამედ რაღაცა გამოსავალთან დაკავშირებითაც გვემსჯელა. Ну, რა თქმა უნდა, გამოსავალი უნდა ჯდებოდეს კონსტიტუციურობის ფარგლებში, უნდა იყოს თავისი არსით პოლიტიკურად სწორად დახვეწილი და უნდა გვთავაზობდეს იმ რეალურ გეგმას, რომლის ფარგლებში ჩვენ თქვათ შედეგზე ვიქნებით ორიენტირებული. პირველ რიგში მინდა გითხრათ მაგალითად ერთი მაგალითი, რომელიც მიწასთან დაკავშირებულ რეგულაციებს ეხებოდა. ისევ ზარია ბატონო დიმიტრი. გისმენთ ეთერში ხართ? ხო, რა თქმა უნდა, აუცილებელია. გისმენთ მე მოხარული ვარ. საშუალება რომ აუცილებლად გავცნო კითხვას. ეთქობა ტექნიკური ცოდნა იყო. ისაუბრეთ. გისმენთ? ისაუბრეთ თუ შეიძლება. ძალიან საინტერესო თემაზე არის. ხმა. აი, მე ასეთი რაღაცა დაბალია. აი ხა კარგია. აკეთეთ დამატებით. ბატონო, თავიდან თუ შეიძლება. ეს ვი? აი ხა გვესმის, დიახ. მე ასეთი რამეს გეტყოდით მე დასავლეთ. ხო. სამეგრელოს ერთ-ერთი რაიონიდან ირეკავს. დიახ. აი არის ასეთი სიტუაცია. შეიძლება ყველაფერს ეშველოს, მაგრამ აი დღევანდელი მონაცემები ამ რაიონში სკოლაში სწავლობს 2000 ბავშვი. 10-15 წლის უკან სწავლობდა 7000 ბავშვი. ამას რა ეშველება? ამას რომ გენოფონდი იღუპება ფაქტიურად. ამას რა ეშველება? მე თქვენი არხის ხშირი მაყურებელი ვარ. დიახ. მადლობა. აი ეს არის უბედურება. შეიძლება ხორბალი შემოიტანონ, შეიძლება სხვა რაღაცები შემოიტანონ. ამას რა ეშველება, რომ გავა ცოტა ხანი და საქართველოს მომავალი თაობა არ ეყოლება. იცით რა მაინტერესებს? ცოტა ხნის წინ დროით ინტერვალი რამდენია? 7000 და 2000 შორის. ნუ ახლო პერიოდია ალბათ. გაითიშა, გააგზავნეთ იმა. ხო, აი რაც შეეხება თვითონ საკითხს, ერთი პატარა მაგალითი, თვალსაჩინო მაგალითი მინდა მოვიყვანო, ბატონ გია. დიახ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიამ დაიწყო მუშაობა, ხელისუფლება საერთოდ არც კი გეგმავდა, რომ საკუთრების უფლების განსაზღვრულ 21 მუხლში რაიმე ტიპის რეგულაცია ჩაეწერა მიწასთან მიმართებით.
საერთოდ არ გეკმავდა. მე გავხდით ამ კომისიის წევრი და როგორც კომისიის წევრი სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. რომ ისინი არ გეკმავდნენ, ვინაიდან დემოკრატიული მოძრაობა და მე გავხდით პირველი, ვინც შევიტანეთ მიწაზე საკუთრების უფლების მარეგულირებელი ნორმა, რომელთაც პირდაპირ დავსახით ამოცანად, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე და მოქალაქეობის არ მქონე პირებზე საქართველოს ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს. მოვიყვანეთ მაგალითად პირველ რიგში საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციის 116 მუხლი, რომელიც შემზღუდავ მავალდებულებელი ნორმის მატარებელი იყო მიწასთან დაკავშირებით. ვთხოვეთ ჩვენ ძვირფას წარმომადგენლებს აკადემიური წრეებიდან, როგორებიც არიან ბატონი პაატა კოღუაშვილი, ბატონი დავით ზარდიაშვილი, ქალბატონი ნანა შაველაშვილი. ისინი არიან პროფესორები, აგრარიკოსები, ეკონომისტები, რომლებსაც დისერტაციები აქვთ დაცული ამ სფეროში და რომლებსაც ძალიან დიდი ცოდნა გააჩნიათ. ვთხოვე ბატონ პაატა კოღუაშვილს და ის მობრძანდა ერთ-ერთ სამუშაო ჯგუფში. მაშინ ქართულმა ოცნებამ კეთილი ინება და ცნობად მიიღო ის გარემოება, რომ მართლაც თურმე კონსტიტუციაში უნდა აისახებოდეს მიმართება მიწასთან. შემდგომში ისინი დააკვირდნენ, რომ აუცილებლად შეიტანდნენ ამ ცვლილებას და ბოლო სამუშაო ჯგუფებზე უარი გვითხრეს და გადათქვეს ამასთან დაკავშირებით. ბატონი ჯონი ხეცურიანი არის ამისი პირდაპირი მოწმე, რომელიც გაოგნებული იყო და გაკვირვებას ვერ მალავდა, რომ კი მაგრამ როგორც ჩვენ ხო თანხმდებოდით ამ საკითხზე, ბოლო მომენტში რა მოხდა. აი სწორედ ამ დროს დაიწყო უკვე საყოველთაო სახალხო განხილვები და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს. ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, თელავი, რუსთავი, გორი, პირადად თქვენი მონამორჩილი მონაწილეობდი ყველგან და იქ ძალიან კარგად დავინახე ერთი რამ. მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც ადმინისტრაციულ რესურსს წარმოადგენდნენ და გამგეობებიდან ერეკებოდნენ ხელისუფლება იმისთვის, რომ მათ სასურველი ელექტორალური ფონი შეექმნათ იქ დარბაზებში, განხილვის პროცესში და კვერი დაეკრათ სახელისუფლებო პროექტისთვის, თვითონ ეს ადამიანებიც ვერ ითმენდნენ და პირდაპირ აცხადებდნენ. არსებობს საკითხები, რომელშიც ჩვენ ვეთანხმებით ხელისუფლებას, მაგრამ მიწასთან დაკავშირებულ რეგულაციებზე ჩვენი პასუხი და ჩვენი დამოკიდებულება იქნება შეურიგებელი. ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ უარი მიწების გაყიდვაზე. და მართლაც დადგა ხელისუფლება ფაქტის წინაშე. მიუხედავად ამისა, მათ მაინც არ უნდათ ცვლილებების განხორციელება და თბილისში უკვე ფილარმონიაში განხორციელებული აი ეს მოქმედებები, როდესაც მთელი საზოგადოებრივი აზრი აზვირთდა უკვე ამ პროცესის წინააღმდეგ, მათ კეთილი ინებეს და უკან დაიხიეს. ამით რის თქმა უნდა, იცით რომ ხელისუფლებას ნებისმიერს ბატონოგია გააქვს იმდენი, რამდენსაც გაატანინებს ხალხი. საჭიროა მოქმედებებზე გადასვლა. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი გენოფონდი ყოველდღიურად იწურება და იცლება. ის რომ სამეგრელოს ერთ-ერთ სკოლაში 4-5 წლის წინ დადიოდა ჯერ კიდევ 7000 ბავშვი და დღეს იქ 2000 ბავშვი დადის, ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენი დემოგრაფიული პრობლემა გარდა შობადობის სიმცირისა პირველ რიგში უკავშირდება მომძლავრებულ მიგრაციულ პროცესებს, რომელიც შრომითი და სოციალური პირობის გაუმჯობესების თვალსაზრისით არის ნაკარნახევი ჩვენი მოქალაქეებისთვის. და პირველ რიგში ქვეყანას ტოვებენ ახალგაზრდა ოჯახები, ტოვებენ გოგო ბიჭები, კვალიფიციური მუშახელი, მიედინებიან თურქეთში, უკრაინაში, რუსეთში, შეერთებულ შტატებში, სადაც კი მიუწვდებათ ხელი, სადაც კი შესაძლებელია რომ გაიუმჯობესონ პირობა. გასაგებია, კითხვის პათოსი იყო გამოსავალს რა შეხედათ, ანუ პირდაპირ პასუხს არ ითხოვს ახლა და ვერც ვერ აუწურავად ვერ გასცემს, მაგრამ ჯობია იმ მოქმედებების ანალიზის გაკეთდეს, უფრო შიგადაშე ჩართვა, რასაც შეყვები ვიდრე ხო ის იმას მეორე იყო. დიახ, მაკეტინგ მედივარ და ძალიან მოხარულე ვიქნები თუ ჩვენი მაყურებელი აუცილებლად ჩაერთვება ამ პროცესში, იმიტომ რომ რასაც მე ახლა ვისაუბრებ, ამაზე მე არ მისაუბრია არასდროს, ეს არის პირდაპირ მოქმედებაზე გადასვლა, ეს არის ერთგვარი მოწოდება, თუმცა მე ვიქნები ძალიან ფრთხილია მოწოდებაში, რომ არც ტელევიზიას მივაყენოთ ზიანი და შესაბამისად არც ჩვენ გვიწოდოს ვინმე რეაქციული ძალის წარმომადგენელი, რომელიც აქ რაღაცა პროცესებში იწვევს, ასე ვთქვათ, საზოგადოებას, რომელიც შეიძლება თავისი არსით არ იყოს ეთიკური, ვთქვათ, ვიღაცის თვალში ან არ იყოს კანონთან შესაბამისობაში, მაგრამ მე მიმაჩნია ერთ პირს, ერთ ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომ დროა სახელმწიფო ძალოვან სტრუქტურების შესაბამის დანაყოფების არაქმედით უნარიანობის ფონზე ჩვენ გავაქტიურდეთ. მე ვაპირებ ჩემს თანამოაზრეებთან ერთად შევქმნა მოხალისეთა ჯგუფი, რომელიც
პირველ რიგში დედაქალაქის ქუჩებში იმოძრავებს იმ მიზნით, რომ ჩვენ გამოვავლინოთ არალეგალი მიგრანტების გარკვეული რაოდენობა და მათი ვინაობა და მოვახდინოთ მათი პერსონიფიცირება. რაც თავისი არსით სახელმწიფოს პრეროგატივაა. რაც სახელმწიფოს პირდაპირ პრეროგატივაა, რა თქმა უნდა. ჩვენ რა თქმა უნდა უფლებამოსილებებს არ გადავამეტებთ. ჩვენ გვექნება ერთი პასუხისმგებლობა, რომ აღწეროთ ყველაფერი ვიდეო ფირზე, მოვითხოვოთ, ანუ გავხდეთ ასე ვთქვათ მოხალისეები, ვოლონტიორები, რომლებიც გარკვეულ ეთნიკური ჯგუფის თავშეყრის ადგილებში მივალთ და მოვითხოვთ მათგან საქართველოში ცხოვრების ლეგალურობის დამადასტურებელ შესაბამის დოკუმენტაციას. არ წარმოდგენის შემთხვევაში ჩვენ გამოვიძახებთ შესაბამის სტრუქტურებს, არ მივცემთ საშუალებას სანამ ისინი არ მოვლენ, რომ მათ დატოვონ ასე ვთქვათ შესაბამისი ლოკაცია, სადაც ისინი იდგებიან. რატომ მინდა ეს გავაკეთო, ბატონო გია? იმიტომ რომ ამით მინდა რეალური სურათი გამოვხატო ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ეს შემთხვევით არ ხდება, რომ მასობრივად ხდება მესამე ქვეყნებიდან ადამიანების შემოყვანა. ამას ემატება ასევე ის პროცესი, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ვივალდებულეთ ჩვენ ქართულმა მხარემ და რომლის ფარგლებში ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე უცხო ქვეყნის, ანუ ევროპის კონტინენტზე გამოვლენილ არალეგალების უკან დაბრუნების ვალდებულება ავიღეთ საკუთარი პასუხისმგებლობის ქვეშ. ამ რიცხვში არიან როგორც საქართველოს მოქალაქეები, ასევე მესამე ქვეყნებიდან საქართველოსზე როგორც ტრანზიტულ ქვეყანაზე მოძრავი ის პირები, რომლებიც გამოვლენილ იქნენ როგორც არალეგალები ევროპულ სახელმწიფოებში. და მათი უკან ჩამოყვანის, მათი კომპაქტურად განსახლების ადგილებში მოთავსების ვალდებულება ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტზე ჩვენ გვეკისრება. ბუნებრივია, ამით ძალიან სწრაფად, ინტენსიური ტემპით იცვლება გენოფონდი ჩვენს ქვეყანაში. ბევრი გადის, იმდენივე რაოდენობა თუ უფრო მეტი არა, შემოდის სხვა ქვეყნის მოქალაქეები და მათი გამოვლენა რეალურად არ ხდება. სტატისტიკა რეალურად აღარ ასახავს იმ რეალურ სურათს, რომელიც ჩვენ ქვეყანაში. ისაუბრეთ, ეთერში ხართ. აიო. გისმენთ. ბატონებო, მე დაკავშირება მინდა ბატონ გია ასათიანთან და ლორთქიფანიძესთან და სად მოხდი? ეთერში ხართ, ჩვენთან ხართ, ბატონო. ისაუბრეთ. მადლობთ. მოგესალმებით ბატონო გია. შვიდობა ბატონო ჩემო. გისმენთ. ტელეფონით გვესაუბრეთ, თუ შეიძლება. ერთი წუთი ტელევიზორ დაუწიო. ბატონო გია. დიახ ბატონო ჩემო. ბატონო დიმიტრი. კი ბატონო, ეხლა მე ერთი რამ მაინტერესებს, ძალიან ბევრი მესმის, რომ დავიწყებთ მოქმედებას. როდის დავიწყებთ? დავიწყო დროზე. მე ერთ-ერთი 75 კაცი ვარ მოქალაქე, უბრალო მოქალაქე. ყველა აქციაზე ვარ ნაყოფი. და აი ამ დღემდე მე ისე ვარ დაზარალებული ამ მთელი უნიათო მთავრობებისგან და უარგისი მთავრობებისგან, რომ აღარ ვიცი რა ვქნა, ან კაცი მოვკლა და წავიდე ციხეში. ანუ რა და სამართალი უნდა გაშოროთ. როგორ შეიძლება მაგის? დიახ. უნდა მივიდეთ სამართლიანობამდე, ჩემო კარგო. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემაც და ბატონი ლორთქიფანიძე სახელი მოგენაცვალე. დიმიტრი. ბატონო დიმიტრი, ხშირად გისმენთ თქვენს და დიახაც და ევანისაც. და ძალიან მიხარიან თქვენი გადაცემები, ძალიან მომწონს, მაგრამ აი როდის მივართ იქამდე, რომ ჩვენ ვიმოქმედოთ რა. ან გამოსვლებით. ან და რაღაც რა ვიცი, არ ვიცი რა ვთქვა რა. მესმის თქვენ. რაზანებთ ისე აუცილებლად ვიმოქმედოთ, მე ზუსტად ამ დიმა ერთი წამით ჩართოს გავაკეთებ ბოდიშ გიხდი. ჩვენ ერთ ძალიან საყურადღებო ნიუანსებს გავამახვილებთ დღეს ყურადღებას და თქვენ დააგვირდით რა პასუხს გაგცემთ ზოგადად. გისმენთ ეთერში ხართ? ბრძანეთ. შეიძლება ხო კითხო. დიახ, ბრძანეთ გისმენთ. გამარჯობათ. შვიდობა ბატონო ჩემო. დიამეს. ხო, იცით რა, მე ძალიან მოხარული ვარ, რომ აი ესეთი სტუმრები ხავთ გადაცემაში და იცით რა მაინტერესებს, აი ოპოზიციასთან შირებით მინდა ვკითხოთ. აი სულ გამოდია და აი მთავრობა მარტო დარჩა ამ კონსტიტუციაზე მინდა რა ერთი. მთავრობა მარტო დარჩა თავის კონსტიტუციასთან ერთად, ბატონო დიმიტრი რო იძახე და დანარჩენი ოპოზიცია. აი ხა მე თქვენ პატრიოტს
როგორც ოპოზიციას, მაგრამ ესე იგი წარმოუდგენლად მიმაჩნია თქვენი თავი მაგალითად პატა დავითაიასთან და აი მაგალითად ედპ-ს პარტიასთან და აი ესეთ რაღაც ოდიოზურ პარტიებთან ერთად გაერთიანება რაღაც წარმოუდგენლად მიმაჩნია და გასაგებია ეს რჩება რომ ისევ ხელისუფლებას მივცეთ ეხა მაგის დრო არ არის უკვე დიახ მე გეთანხმებით აბსოლუტურად ერთ საკითხში რომ აქ დისკრედიტირებული პოლიტიკური პარტიების თქვათ ისეთი პირების მიმართ რომლებსაც ნდობის არავითარი რეიტინგი არ გააჩნიათ თქვათ მეტიც ხასიათდებიან ოდიოზურობით თქვათ ეხა მე ესე არ მინდა გამიგოთ რომ ვინმეს გულისხმობ არავინ არ მინდა ეხა პერსონიფიცირებულად განვიკითხო მაგრამ ყველამ ძალიან კარგად უწყის ვის მიმართაა ხალხს ნდობა დაკარგული და ვინ რჩება ასე თქვათ იმის იმედად რომ შეუძლია რაღაცა პროცესები მართოს იმიტომ რომ როდესაც საჯარო ცნობადობა მაღალია როდესაც პოლიტიკური საქმიანობისადმი ნდობის რეიტინგი მაღალია მაშინ შენ ისღა დაგრჩენია რომ ამავე ტიპის რეიტინგის მატარებელი ადამიანების საკრებულო გააკეთო. ზე პარტიული ამოცანაა ეს. აქ რა თქმა უნდა მე ვეთანხმები ჩვენს მეგობარს იმაში, რომ აქ პარტიული ერთობის ოპოზიციური ველის შექმნაზე არ მაქვს ლაპარაკი. აქ უკვე ზე პარტიული ამოცანაა. ჩვენ უნდა მოვახდინოთ რამენაირად სამოქალაქო კონსოლიდაცია, მაგალითად ერთი მიზნის მისაღწევად. თუ ეს არის ერთპარტიული კონსტიტუცია, რომელიც მიზნად ისახავს ძალაუფლების უზურპაციას, ხელისუფლების უზურპაციას და ძალაუფლების გაგრძელებას, მაშინ ჩვენ უკრაინული მოდელის მიხედვით კი არ უნდა ვიმოქმედოთ რაღაც დესტრუქციული ძალების გამოყენებით და ვიღაცის დაფინანსებით. არამედ საზოგადოებაში უნდა მოვახდინოთ კონსოლიდაცია იმისა, რომ პარლამენტარებს აღარ მივცეთ საშუალება მოქმედების განხორციელების და ამ ტიპის კონსტიტუციის მიღების. შევძლებთ რომ თვითორგანიზირება მოვახდინოთ ასეთ პროცესში? მაშინ ესე იგი ვარგივართ როგორც მოქალაქეები. ძალიან ჩაბა ეთერში ხართ ჩვენ პრიორიტეტს თქვენ განიჩებთ რა თქმა უნდა პირველი გადაცემაა დიმასი. გისმენთ. ისაუბრეთ თუ შეიძლება. ალო. დიახ, ხმამაღლა ცოტა. გესმით? კი ბატონო, გესმის. გისმენთ. ტელეფონით გვესაუბრეთ. რა არის ბატონებო? დიახ. ხალხს უკვე ერში ამოუვიდა ყოველდღიური მოტყუებები, ყოველდღიური დაპირებები. ხალხი არის მშიერი ხალხო, თქვენ რაებს ლაპარაკობთ ხალხო? ხალხ გაიხედეთ, გაიარეთ ქალაქში რა ხდება? რამდენი მათხოვარია, რამდენი მშიერია და ერთი შეიარეთ აფთიაკებში წამლებს ხალხი ვერ ყიდულობს. კვდებიან უმუწამლოდ უფულობით და ხალხი რამდენიმე პროცენტი ერთი როგორ ცხოვრობს, ნახეთ აგადეცებს. რესტორანში გაიარეთ საღამოზე, იმ რესტორანში ვინ ზის? ერთი არ გაინტერესებს ხალხო. სიცხვილე არის ბოლო-ბოლო. რამდენი უნდა ატყუოთ ამ ხალხს? თუ გამოდივართ, გამოვიდეთ, თუ არა დავანებოთ თავი. ხან მაგათთან ვერ გაიმართებთ, არ არსებობს ვარიანტი. ხალხი არის გაღადაგებული ხალხი, გამწარებული ხალხია ხალხო. თქვენ მაგათთან არჩევნებით გაიმართებთ, ეს ხო გაპარია. თქვენ ბესედია გაღამარჯვებინებთ. გასაგებია ბატონო. აბსოლუტურად ვეთანხმები. როგორ გეკადრება ხალხო? თავს ლუკი იტყვევთ. თავს ლუიტყვევთ კაცო. არ ვეთხოვეთ ბატონო. ბესედია უკვე გამარჯვებულია, ვერ ხედავთ? კი, ვეთანხმები. მადლობთ. ბაზარია, ამდენ თუ გამოდიხართ, გამოდით. გაერთიანდით უყურებელთან. თვალდა დაანებეთ თავი. კი ბატონო, მისაღებია თქვენ შეიშვა, მაგრამ დიმა, მომეცი 2 წუთი თუ შეიძლება. აი მე მეცალთ არ ვკითხე პიროვნებას, რომ ეზიარებით თუ არა, ლოცვებს თუ კითხულობ თუ არა მეთქი. იცით რაშია? მე ვერავცდები არ მინდოდა ამ გადაცემაში ამ საკითხს შევხვდებოდე, მაგრამ 3 დღის წინ მიკრო დონეზე მოხდა ისეთი რამ გამრეკელის 34-ში, რომელიც ჩემი აზრით რატომღაც ეს არის მომავალი საქართველოში რაც უნდა მოხდეს იმის სცენარი. აი გავჩერდები ისევ ზარსმიცო პრიორიტეტს. გისმენთ ეთერში ხართ? გისმენთ. ალო. გისმენთ ბატონო. გამარჯობათ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ ბატონო გიორგი, გამარჯობათ ბატონო დიმიტრი. მოგესალმებით, გამარჯობათ. მშვიდობა ბატონო. ბატონო დიმიტრი, მე შესანიშნავად მასწორს რომ თქვენ ბრძანდებოდით წინა არჩევნებზე თბილისის მერობის ერთ-ერთი კანდიდატი. დიახ. შესაბამისად, მინდა რომ ისევ გააზრდოთ ეს პრობლემა, კოოპერატიული ფინანსირების დაუსრულებელი დაზარალებულთა პრობლემა. ეს ერთ-ერთი ცინიზმი ხელისუფლების ბატონო?
ერთ-ერთი ცინიკური მიდგომა მაგ პრობლემის აღმოფხვისადმი ხელისუფლების მხრიდან. არა ბატონო ბესო. რა თქმა უნდა, ჩემი თხოვნა იქნება ამ მიმართულებით თუ აპირებს რაიმეს გაკეთებას და რა მასალები გაქვს მოკლეული ამას. გაიხარეთ ბესო ბატონო, დიდი მადლობა. ამიტომ იქნებ შემდეგ მომავალ გადაცემაში დავგეგმოთ კონკრეტულად საუბარი ამ საკითხზე თავისი ფიქრებულებით და დოკუმენტებით, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ და მეც გამაჩნია. ჩემთვის ცნობილია ბატონო ჩემო ამ პრობლემასთან დაკავშირებით. ჩემთვის უფრო მეტიც ამ დღეებში ცნობილი გახდა კიდევ უფრო დიდი კორუფციული სქემის არსებობის ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება სწორედაც რომ კოოპერატიული ბინადრჩენებლობების ასე ვთქვათ პრობლემის აღმოფხვისთვის გამოყოფილ თანხებს და მის უკან არსებულ იმ მაქინაციებს, რომელსაც ადგილი აქვს თბილისის მერიაში. ეს დოკუმენტები არსებობს? გარკვეული დიახ, არსებობს მთელი სქემები, კორუფციის ამსახველი სქემები, რომელთან დაკავშირებითაც მე ვმუშაობდა. შემდგომი გადაცემისთვის უკვე ჩვენ აი თვალნათლივ წარმოგიჩენთ აი ამ სქემებს თავიდან ბოლომდე. პრინციპში დღევანდელი ჩვენი გადაცემა მართლაც უფრო საინფორმაციო ხასიათის არის ბატონო გია. მე მესმის წინა მსმენელმა რომელმაც დარეკა აბსოლუტურად ვეთანხმები. ნუ ის რომ ხალხი შიმშილობს, ის რომ ხალხი გაღატაკებულია, ის რომ არჩევნებში მოგების შანსი როგორი კარგად წარმოდგენილი პლატფორმაც არ უნდა გქონდეს, როგორი მომზადებულიც არ უნდა იყოს, როგორი სახალხო მხარდაჭერაც არ უნდა გქონდეს, ვინც ითვლის ფაქტიურად ის იგებს და ის წერს შესაბამის პროცენტებს. ამისი ასე ვთქვათ, ამ ფაქტის წინაშე ჩვენ წინა არჩევნებზეც დავდექით. მარტო ჩვენი მხრიდან 400 392 უბანი იქნა გასაჩივრებული და მარტივ რაღაცას ვითხოვდით, რომ ხმები გადაგვეთვალა. იმიტომ რომ ვამბობდით, რომ 3 ნომერი დაწყობილი იყო სხვა დასტებზე, ასე ვთქვათ, ბიულეტენებისა. ხო ძალიან მარტივი მოთხოვნა, ხო ძალიან ელემენტარულია რა. და იმასაც ვეუბნეოდით, რომ 392-დან გაგვიხსენით, სულ 2-3 მაინც. თუ აღმოჩნდება, რომ ჩვენ ტყუით, ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ არჩევნები ჩატარდა, ვთქვათ, ლეგიტიმურად. და უარი გვითხრეს, კი, არა, ხელის გადაგრეხის პრინციპით მიდის ეს ყველაფერი და მოხედავთ უკვე საკუთარი ძალაუფლების ხეობაში აღმოჩნდა ქართული ოცნება, კოაბიტირებული ძალები, ყველაფერი არჩევანი არადანის დონეზეა გადანაწილებული. დღეს ჩვენ თუ არ ვიმოქმედეთ ქუჩიდან, დღეს ჩვენ თუ არ ვიმოქმედეთ, აი სწორედ იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რა არის მაკონსოლიდირებელი? როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ უცხო თვისტომი შემოდის და გიპყრობს ფაქტიურად უთოფოთ, ხო? შემოდის, გიქმნის სათემო საკუთრებებს, არ ვიმოქმედოთ? არ გამოვიდეთ ქუჩაში? აი მე ვიწყებ ამ პროცესს ვიწყებ, ყოველგვარი პარტიული აქტივაციის გარეშე გეუბნებით ამას. ერთი მოქალაქე დიმიტრი ლორთქიფანიძე. ჩემს მეგობრებთან ერთად მე გავდივარ ქუჩაში, ვიდეო კამერებით აღჭურვილი, იმისთვის, რომ მთელ ქვეყანას და პირველ რიგში ხელისუფლებას ვამცნო იმ დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგებთან დაკავშირებით, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეების მასობრივი შემოდინების ხელშეწყობა ქვია მათი მხრიდან. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სტატისტიკა ოფიციალური და თვალსაჩინოებები რომ დაიდება მასობრივად, თქვენს გამობრძანდებით ქუჩაში, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, იქ სადაც ჩვენ მოგიწოდებთ და ჩვენ ერთდღეს ვიტყვით. ჩვენ გამოვდივართ ქუჩაში და აღარ ვბრუნდებით უკან სახლში. ჩვენი სახლი იქნება ქუჩა. ძალიან აი ამას გპირდები. ეს რეალური ქმედების ერთ-ერთი გამოვლინება, მაგას ამბობდა ეს ჩვენ გადაცემაში დავით ქართოზია ჩაჩუა, მაგრამ მე მინდა გამოვეხმაურო იმ ბოლოს წინაზარს, ჩემო დიმარო, აი ამდენი ლაპარაკი დავიღალეთო. თუ თქვენ მაზიარებელი ბრძანდებით, ჩემო კეთილ ადამიან, მეორე ეს მინდა გითხრათ, ბოდიში გაგაწყვეტინეთ, აპატიეთ. მეორე გეგმა. შეიძლება ამას არც უნდა ვამბობდე პირდაპირ ეთერში, მაგრამ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არის ის კონკრეტული წერტილოვანი, ასე ვთქვათ, მაგალითები, რომელზეც დასკვნა თქვენ გამოიტანეთ პატიმრცემლობა. ძალიან ეთერში ხართ, ძალიან. ჩვენ ვაპირებთ ჩავიდეთ აი ამ არაბულ სათემო ეგრეთ წოდებულ საკუთრებებში, სადაც ჯერ არ დაწყებულა მშენებლობების სახლების და ყველა ღონეს ვიხმართ იმისთვის, რომ მათ ამის უფლება და საშუალება არ მივცეთ. აბა ბრძანეთ გისმენთ. ხო დაგვიდგებით გვერდით. რა თქმა უნდა. დაგვიდგებით. გისმენთ. ალო. დიახ, ცოტა ხმა მაღლა გისმენთ. აი დიმიტრისთან მინდა ერთი ორი სიტყვა უთხრა დიმიტრეს. ბრძანეთ, თო ხმა მაღლა. ის რო ლაპარაკ ბატონო დიმიტრი. დიახ. რაც თქვენ ახლა ისაუბრეთ, მთელი ქვეყანა დაგიჭერთ ხვალ-ხვალვე. თქვენ თუ არ გამოხვედით თქვენ არა ყველა გამოვა იცით თქვენ მე გამოვალ ქუჩაში და თქვენს გელოდებით ქუჩაში რა ძალიან მალე ყველა გამოვა თქვენ არ გაგებდა
თქვენ ძალიან კარგად გახსოვს ბურჟანაძეს ამდენი ხმი მოპარეს იგივე თქვენ კი ყველა გამოვა ბატონო დიმიტრი იმდენი გაღატაკებული ხალხია იქიდან სახში ხალხი აღაწავა და თუ აი ესე უნდა გავაკეთო ჩვენი სახლი იქნება ქუჩა და ქუჩაში გადავალ საცხოვრებლად დიახ მე გეთანხმებით ეს მოთხოვნა ეს საზოგადოებაში ბატონო გია ეს მოთხოვნაა დარჩენილი გასაგებია მაგრამ აკლია ამას ყველაფერს სარწმუნოებაა და ღმერთთან არა სარწმუნოებით სიმშვიდით არა მაგრამ სიმშვიდით მაგას არ გულისხმობ ის ხალხი თქვენ ნახავთ ეგ რო გაიმარჯვებენ მე რა მოხდება დედასუდირებენ ხალხს საქართველოში მწიფდება ბახტრიონის მოტივები ბატონო გია თქვენ ძალიან კარგად მოგესწრებათ ეს ჩვენი ეთნოფსიქოლოგიური თავისებურებაა ესეთი ჩვენ ვიტანთ უსამართლობას შემდგომში საკუთარ ტყავზე უნდა გამოვცადოთ ეს უსამართლობა და რაღაცა ძალიან საკრალურ ასე ვთქვათ გზნობის მიერს როცა შეეხებიან აი მაშინ იწყებს აზვირთებას ვერ გამოვთქვი ჩემი აზრი გისმენთ ეთერში ხართ ნუ შევავსებ აუცილებლად ბრძანეთ გისმენთ ალო დიახ გისმენთ მოგესალმებით გენეცალე ყველას ვიყვარს თქვენი ტელევიზია ძალიან ბატონო დიმიტრი თქვენ გვერდში ვარ მოვდივარ თქვენთან ერთად დავდგები დავიცავ ჩემი ქვეყნის ღირსებას ეს გვერდში ვარ გამოდით რაღაცა ხალხს უთხრათ გამოვიდეთ ყველა ერთად დავდგეთ ეს გვერდში ვარ უკან დავხევი არ ვარ არა შევიკრიბოთ ყველანი ერთად აი ჩვენ დავიწყეთ პირველ რიგში აი ამ უკანონო მიგრანტთა გამოვლენის კამპანიას ამას მოვაყოლებთ უკვე სათემო საკუთრებებში ჩასვლას როგორც არაბულ თემებში, ისე ინდურ თემებში და მოვახდენთ რევიზიას ფაქტობრივს. ვინ რის საფუძველზე, რა კონკრეტული ლეგიტიმაციის ქვეშ, რას აკეთებს, ვინ უწყობდა ხელს. მე გეტყვით, რომ ყოველ კვირაში ერთხელ არაბეთის ქალაქის შარჟადან თბილისის აეროპორტში, ალექსეევკაში ჯდება თვითმფრინავი ჩარტერული რეისით, საიდანაც გადმოდიან არაბი შეიხები თავისი მეუღლეებით და 5, 6, 7 და 8 შვილებით რომლებიც წინასწარი სქემის მიხედვით მოქმედებენ, მათ უკვე ელექტრონული აუქციონით შეძენილი აქვს გარკვეული ქონება. ბინადრობის უფლება ჯდება $35,000, რასაც ისინი წინასწარ იხდიან იმ კომპანიებში, რომლებიც შუამავლობენ იუსტიციის სამინისტროს წინაშე და ისინი უკვე წინასწარ განხორციელებული სქემის მიხედვით ეპატრონებიან ამ მიწა-წყალს. ხალხო, ეს არის მართლაც სამოთხე მათთვის. უდაბნოში გაზრდილი დაბადებული ადამიანისთვის, რომელსაც წარმოდგენა აქვს იმისა, რომ ერთდროულად ყველა კლიმატური ზონის მქონე ქვეყანაში, წყალკოჩი, რომელიც წყალზე დგას და წყლის რესურსებით აღემატება მთელი რეგიონის სახელმწიფოებს ერთად აღებულს, შეუძლია $35,000 მოიპოვოს პირველი საფეხური ლეგალური ცხოვრებისა, ბინადრობა, შემდეგ დაარსოს შეპესე, შემდეგ შევიდეს მოქალაქეობაში, შემდეგ შექმნა სათემო საკუთრება, შემდეგში აღარ გაითვალისწინოს არც ერთი ეთნიკური ადგილობრივი თავისებურებები, რომელიც მას ავალდებულებს, თქვათ, რაღაც გარკვეული ქმედებებისთვის. ხო, ელემენტარულად არსებობს ორგანული კანონი, ბატონო გია, მოქალაქეობის შესახებ, რომელიც მოქალაქეობაში შემომავალ პირს ავალდებულებს, იცოდეს ენა, იცოდეს კანონმდებლობა ჩვენი ქვეყნის. ნახეთ რა სტატისტიკას მიწერს ახლა თეაწულუკიანი გუშინ წინდელ წერილში, რომ 32,300 მოქალაქეს გადაეცა პატივცემულო ტელემაყურებლებო ამ 5 წლის განმავლობაში მოქალაქეობა, ანუ მიენიჭა მოქალაქეობა და 99% აი 32,300-დან არის მინიჭებული მოქალაქეობა საგამონაკლისო წესით. ანუ საგამონაკლისო წესით რომ მოგენიჭოს საქართველოს მოქალაქეობა, განსაკუთრებული დამსახურება უნდა კონდეს ქვეყნის წინაშე. და ეს არ არის შეთქმულება. ეხლა დაგვიწყებენ ლაპარაკს, რომ შეთქმულების თეორია. კონკრეტული ფაქტები მაქვს, კონკრეტული მტკიცებულებები. სოციალურ ქსელებშიც გამოვაყენებთ ხო გასაჩივრდეს ეს გადაწყვეტილებები. არა, მოქმედებით თუ ბატონო ჩვენ გასაჩივრდებით. მოქმედება ესეც. ქუჩასთან ერთად შევიდა საფუძველზე ამ ფაქტებზე დახმობილი საფუძველზე გარკვეული სამართლებრივი ესე იგი მოქმედებები. მე მინდა გითხრათ. ეთერში ხართ. გისმენთ? ისაუბრეთ. ალო. დიახ, გისმენთ. ბატონო დიმიტრი. იცოცხლეთ. მე ჩემი ასეთი აზრი მაქვს თქვენთან რომ სანამ გვიანი არა მოდით დავიწყოთ და მოდით ახლა გავიდეთ ყველამ ერთად თუ არა მე გვიანი იქნება იმდენად გვიანი იქნება რომ შეიძლება სისხლის დაიღვაროს შეიძლება არ ვიცი დაგვდეკონკედებათ კი ბატონო გასაგებია თქვენი აზრი ეხლა მეც მომეცით საშუალება დიმასაც თქო 2 წუთი მაჩუქეთ რა თუ შეიძლება მადლობთ ხარისხის ძირფას ტელემაყურებლებო ამ გადაცემიდან ყოველთვის ისმოდა მოწოდება რომ ჩვენ
მოусმინოთ უფალს. ესეც ყველაზე დიდი კანონის სამართლებრივი ფაქტია. მე არ მინდოდა დღეს დიმას წარმოჩენის ფონზე, მაგრამ აი მოიტანა გარემოებამ და მე თუ ეს არ ვთქვი დღესაც კი, მithumetes დიმა მაზიარებელი, ესე იგი მრავალშვილიანი ოჯახის პატრონი და ესე იგი სამაგალითო მართლმადიდებელი ქრისტიანი გახლავთ. ჩვენ ყველანი ან თქვენ ყველანი ვინც ახლა გვიერთებით, გვირეკავთ, გვისმენთ, ხართ მართლმადიდებლები? ვახსრულებთ იმას, რასაც უფალი ითხოვს ჩვენგან. იქნება ამის ბრალი ხო არ არის, რაც ჩვენ გვემართება. ძალიან ხშირად გითქვია, ხვალაც გავიმეორებთ. მე და დავითი უფრო ცალკე მიუძღვნით ამ თემას ხრისახარიდან. ეთერში ვიქნებით გიორგობიანი. უფალო რატომ სხალობო? ერთო მაინც რა უფრო სხალობა გადმოდის ჩვენზე. არ არიან ღირსებიო. ვერ გვიშველის ვერანაირი მოქმედება, ვერანაირი სამართლებრივი თუ იქნება თუ კუჩური მოქმედება თუ მოხალისეები. თუ ჩვენ არ ვთხოვეთ მოტრეალდით უფლისკენ და არ შევხახათეთ, რომ უფალო მოგვეხმარეთო. იმისათვის უფალი მოგვეხმაროს, ჩვენ უნდა დავიცვათ ის ცნებები, რისთვისაც ვიშვით ამ დალოცულ ქვეყანაზე და ის კი არ უნდა ვაკილიკოთ ეპისკოპოსების და მღვდელმსახურების პირით, რომ საქართველოს ძნელია, მაგრამ აუცილებელი თითქოს სხვა ეროვნებას ერჩოდეს ეს სიტყვა. არამედ პირიქით სწორად უნდა დავინახოთ ქართველობის და მართლმადიდებლობის არსი. მოკლედ ეს მინდოდა მეთქვა. ჩაიხედეთ თქვენ გულებში, დილასაღამოს ლოცულობთ, საბათობით დადიხართ ტაძარში, აღსარებას ამბობთ, ეზიარებით. თუ ესე არ ხდება, მაშინ აი ეს არის გაჩვენების მიზეზი. ეს არის მიწასყრის დაკარგვის მიზეზი, მეტი არაფერი. და წმინდა გაბრიელ ბერი ამბობდა, ჩემო კეთილო, თანამემამულენო, თქვენ შემოგელოთ ჩემი თავი, ხო? იმას რომ რა პრობლემაო წესიერი მოწყარი ნახეთო, ჩააბარეთ აღსარება, ეზიარეთო, ზეთი ცხეთო, დაქორწინეთ, ჯვარი დაიწერეთო, მგლობა არ არის აუცილებელი 7 საიდუმლოდან. ესე იგი 10 წრება დაიცავით და 9 ეტარება გულში ატარეთო. ამას ვასრულებთ ჩვენ. არ გვიშველის არაფერი, არანაირი იურიდიული ბერკეტები. ეს გამორიცხულია. აი ეს იყო ჩემი, ასე ვთქვათ, ჩართვა და შენდობას ვთხოვ, დიმა გააგრძელა ჩემო კეთილო. ნამდვილად გეთანხმები, ბატონ გიორგი, იმიტომ რომ სარწმუნოება თვინიერ საქმის არის მუტარ და საქმე არის მოქმედება. მოქმედება უნდა იყოს ღვთივ კურთხეული, ბუნებრივია და მოქმედება უნდა მოდიოდეს სინდისის კარნახით და მე 50-ის გავხდები 10 ოქტომბერს და ვფიქრობ, რომ სრულიად საკმარისია უკვე თქვათ გამოცდილების მიღების თვალსაზრისით ის წლები, რომელიც ვიცხოვრე, რომ გავარჩიო ერთმანეთსაგან საკეთებელი და ასე ვთქვათ, შესაჩერებელი საქმე, სადაც არ ღირს ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე ჩემი შვილებისთვის, ჩემი მომავალი თაობებისთვის ვალდებული ვარ დღეს ვიმოქმედო. ხვალდაზეგ, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით ხვალდაზეგ და არა 10 წლის მერე და 20 წლის მერე. იქნება უკვე ძალიან გვიანი. და 20 წლის მერე, ალბათ ეს ქვეყანა აღარ იარსებებს, აი ამ ტემპით თუ მიუშვით ეს პროცესები, იმიტომ რომ არ შეიძლება ესეთი აღვირახსნილი მიგრაციული პროცესები ხორციელდებოდეს. თქვენ ვერ დამისახელებთ ვერცერთ სახელმწიფოს, რომელიც მის ქვეყანაში ბინადრობის უფლებას ყიდის $35,000. იცით რატო? ბინადრობას აქ საგამონაკლისო წესები, როცა თქვა ჩვენ ქვეყანაში ჩამოდიან სასწავლებლად, ეს ერთი, როდესაც არსებობს განსაკუთრებული, ასე თქვა, ტექნოლოგიური პროცესიდან გამომდინარე გარკვეული სპეციფიკური, ასე თქვა, ცოდნის მქონე მუშახელის დროებითი დასაქმების პირობა და ისინი იღებენ, თქვა, ბინადრობას, მაგრამ ესე მასობრივად, რაც საქართველოში ხდება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ ქართველები მართლაც აღმოჩნდებით ძალიან ცოტა ხანში უმცირესობაში და არამც თუ ელექტორალური მიზნების განხორციელებას ვეღარ შევძლებთ. საარჩევნო მიზნებს გულისხმობ ზოგადად. არამედ ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი სუვერენული საქართველოს წარმოჩენას ქართული ეთნიკური ნიშნით უბრალოდ ვეღარ განვახორციელებთ. არა და ეს ხო მართლაც ის ქვეყანაა, რომელზეც გიორგი მერჩულე ჯერ კიდევ მე-10 საუკუნეში წერდა, რომ ქართლად ფრიადი ქვეყანა იაღირაცხების, რომელსაც შინა ქართული და ენითაი ჟამი შეიწივრის და ყოველი ლოცვა იაღესრულების. ის რაც არის მარადიული პარადიგმა, ის რაც არის საკრალური ტრიადა რა, მამული, ენა, სარწმუნოება და ეს მართლა სადღერძელოსთვის ხვალ გვჭირდება ჩვენ და გულში ჯიღის ცემისთვის ხვალ გვჭირდება. ეს ხო ის ანდერძია, რომელიც გიორგი მერჩულემ დაგვიტოვა, ილია ჭავჭავაძემ განავრცო და დღევანდელ დღეს ჩვენ ვინც ვთვლით თავს, რომ რჯულის აღმასრულებლები ვართ, ხო? რა თმინდა მე ისეთი სარწმუნოება? ან რატომ დავდივარ მაშინ ეკლესიაში? ან საერთოდ რატომ ვითვლები ქრისტიანად? ნომინალურად? საქმით როგორ უნდა აღვასრულო ეს? ამიტომ დადგა ჟამი ხილების და მოქმედებაზე გადასვლის. მე ვთვლი, რომ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება არაფრით არ განსხვავდება
იმ ნეოლიბერტარიანისტული და ნეოლიბერალური ღირებულებების მატარებელი იმ წინა ხელისუფლებებისაგან, რომელიც ერთსისტემური მმართველობის პროცესში არჩევანი არადანის პრინციპით იყოფენ. ზოგს ქვია ნაციონალური მოძრაობა, ზოგს ქვია ქართული ოცნება, ზოგს ქვია გირჩი, ზოგს ქვია კიდევ სხვა სახელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და რომელთა იდეოლოგია აბსოლუტურად ერთია, აბსოლუტურად მონოლითია ეს ფაქტიურად და პირობითია მათი სახელწოდებები. რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ 2014 წელს ჩვენ შემოგვაპარეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და ჩვენ უნდა ვთქვათ, ზოგიერთმა არ იცის, აი რა არის ამ ანტიდისკრიმინაციული კანონის უკან არსებული დიდი ნაღმია რა. ანტიდისკრიმინაციული კანონის ზოგადად სახელწოდება კი არ არის აღმაშფოთებელი, არამედ მასში არსებული ის ერთ-ერთი ნორმა, რომლის თვალსაზრისითაც შემოდის ახალი ორი კატეგორია, რომლის მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხრის ყველა ფორმა არის გამოყენებული. რაც თავარია, ტერმინები არის, ასე ვთქვათ, ინსტალირებული უკვე ქართულ საკანონმდებლო სივრცეში სექსუალური ორიენტაცია და გენდერული ეგრეთ წოდებული იდენტობა. აი სწორედ ამ ორი ნიშნით დისკრიმინაციის აკრძალვა გულისხმობს იმას, რომ ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში, თუ ბაღში, საბავშვო აღზრდელობით დაწესებულებაში, თავისი სექსუალური მადის ღიად გამომხატველი პირი, რომელიც ეგრეთ წოდებული LGBT თემის წარმომადგენელია, შევა და ხმამაღლა იტყვის, რომ ის მიეკუთვნება ამ ეგრეთ წოდებულ LGBT თემს და კაცი შვილს არ ექნება უფლება ბავშვების მშობლებზე მაქვს პირველ რიგში აქცენტი გაკეთებული, რომ მივიდეს და პროტესტი განაცხადოს და თქვას, რომ მამათმავალი ჩემი შვილის აღმზრდელი არ მინდა რომ იყოს. აი სწორედ მხოლოდ იმიტომ რომ იტყვი რომ არ მინდა რომ იყოს, შენ დაგეკისრება ადმინისტრაციული და შემდგომში უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ევროპაში, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში უკვე იხილება კანონპროექტი, რომლის მიხედვით ჰომოფობები იქნებიან უკვე პასუხისგებაში მიცემული იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი ღიად იტყვიან უარს, ვთქვათ, LGBT პირთა დასაქმებაზე, ან განაცხადებენ პროტესტს იმასთან დაკავშირებით, რომ LGBT პირები უნდა იყვნენ მათი შვილების აღმზრდელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, თქვენ გახსოვთ, იმ დროინდელმა პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ ხალხო, ესო ჩვენ გვჭირდება ევროპასთან ინტეგრაციისთვისო, მოგვეცით შესაძლებლობაო სამაგიეროდ ჩვენ კონსტიტუციაში ჩავწერთო, რომ ქალისა და კაცის ქორწინება ეს არის ოჯახის დეფინიცია. რომ ოჯახის სუბიექტი და დეფინიცია განისაზღვრება ქალისა და მამაკაცის რაობითო. გახსოვთ. და დღეს ნახეთ რას აკეთებენ. ამისთანა თვალთამაქცობა, ამისთანა ვიგინდარობა, ამისთანა ღვთის ღალატი, მოდით პირდაპირ დავარქვათ. რასაც ესენი აკეთებენ. და პირველ რიგში ვისი პირით გაახმოვანეს ეს? ვენეციის კომისიის პირით, რომელმაც თქვა, ხო, ესო თქვენი უფლება არისო, რა თქმა უნდა, რომ ქორწინების სუბიექტთა დეფინიცია განსაზღვროთო ქალისა და მამაკაცის სახითო, მაგრამ ამისი კომპენსაცია აუცილებლად უნდა მოახდინოთო და ერთმანეთსკესიანთა პარტნიორული სამოქალაქო უფლებებიო, თანახმად ევროკავშირში მიღებული და აპრობირებული კანონმდებლობისო უნდა დანერგოთ თქვენს ქვეყანაში. ესე კონსტიტუციას ააცილეს და გადმოიტანეს. არა, კონსტიტუციაში ჩაწერეს, რომ კაცი და ქალი არიან, ესე იგი, ოჯახის შექმნის მიზნით ნებაყოფლობით კავშირში მყოფი ორი სუბიექტი, მაგრამ ამისი კომპენსაცია უნდა ჩაწერონ სამოქალაქო კოდექსში და თქვან, მანამდე პირიქით, რომ ერთმანეთსკესიანთა სამოქალაქო პარტნიორული უფლებები ეს არის ის, რასაც რასიზმისა და შეუწყნარებლობის საკითხების ევროპული კომისია საქართველოს წლების განმავლობაში ავალდებულებდა, აბატონო პატაკი დასავლეთს. ჩვენ პირნათლად ვასრულებთ თქვენს ამოცანებს. და ხალხი, რომლის ყურამდეც ეს ინფორმაციები არ მიდის, შეგნებულად არ მიდის, ბუნებრივია, იმიტომ რომ მასობრივ ტელემაუწყებელში, მასობრივ მედია საშუალებებში ამაზე ესე ღიად არც საზოგადოებრივი მაუწყებელი, არ ტელეკომპანია იმედი, არ ტელეკომპანია მეორეა, რუსთავი 2, არ ტელეკომპანია მაესტრო, არავინ ამ თემაზე ღიად არ საუბრობს. საზოგადოებას არავინ არ უხსნის და ვინც უნდა აუხსნას, იმას ეთერებში არ უშვებენ. და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი ტელევიზია, როგორიც აი თქვენი არსებობს. და აი საჭიროა, რომ სწორედ ასეთი ტელევიზიის ბაზაზე, აი პირველი გარღვევა, იცით სად უნდა მოვახდინოთ? რუსთავი 2-ის ანტიპოდი უნდა გახდეს ხარისხის არხი. აი რასაც ჩვენ ხო მაღალ ხარისხოვნად ვისმენთ რუსთავი ხა. ერთია რომ არაკეთილგონიერება, მაგრამ მეორეა რომ ხარისხი, სტანდარტი, ჟურნალისტური გაშუქების ფორმა, თქვენ არ გესწავლებათ ხა რაზეც მაქვს საუბარი. ეს არის უმაღლესი სტანდარტისა რა. და ჩვენ რა გვიჭირს? არც ისე უმაღლესი. აი აქეთ ხარეს მყოფ ადამიანებს რა გვიჭირს? თქვენ გახსოვთ რომ პავლე მოციქული ერთ-ერთ თავის ეპისტოლეში ღიად აცხადებს ბატონო გია, რომ საზოგადოება ორ ნაწილად გაიყოფაო რა. მშვინვიერებად და სულიერებად. სულიერთა შემადგენლობა ბევრად ნაკლები იქნება ვიდრე მშვინვიერების. და ამისი ნათელი მაგალითია მაცხოვრის ჯვარზე ცმის პროცესი. როდესაც უმრავლესობამ აცვა იგი ჯვარს
ხოლო ჯვარზე გაკრულთან სულ 4-5 ადამიანი იყო მისიანი. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, მელალსაცხებლე დედები და იოანე ღვთისმეტყველი. დანარჩენი არავინ არ იყო. ანუ რის თქმა მინდა. ჩვენ რაოდენობრივი, ასე ვთქვათ, უპირატესობის მოპოვება კი არ გვინდა იმისთვის, რომ ჩვენ ხარისხობრივი უპირატესობის მოპოვება გვინდა, რომ დაუდასტუროთ ყველას, დაუმტკიცოთ, რომ ეს არის სწორედ მარიამ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, რომ აქ ზღუდენი ჯოჯოხეთისანი ვერ ეწევიან. აი ესეთი მაუწყებლის საშუალებით უნდა მოვახდინოთ ალარმიზირება, კონსოლიდაცია, ოღონდ ის რაც მე უნდა გავაკეთოთ, იმას უკვე ტელევიზიის სტუდიაში აღარ უნდა გავაკეთოთ. ის უკვე უნდა გავაკეთოთ ქუჩაში, ის უნდა გავაკეთოთ კონკრეტულ ობიექტებზე. უკვე ხელისუფლებას უნდა შეუძახოთ. პიკეტირება უნდა მოვაწყოთ. ის არ არის პარლამენტი, რასაც დღეს პარლამენტი ქვია. ეს არ არის პარლამენტი. პარლამენტში, რომელშიც ეროვნული მნიშვნელობის საკითხები არ განიხილება, რომელსაც ადებს ტაბუ, რომელზე საუბარი და ხმამაღალი მსჯელობა სირცხვილად მიაჩნიათ და ერიდებათ და ეშინიათ, რომ ამის გამო პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით პანღური არ ამოარტყან და არ გამოაგდონ იქიდან, ამას პარლამენტი არ ქვია. ამიტომ ჩვენ მომავალი არჩევნების იმედად ვერ დავრჩებით. არჩევნებში თქვენ ძალიან კარგად მოგესწენებათ, ბატონ გია, რომ არჩევნები არის ტოტალურად გაყალბებული, საარჩევნო ველი არის ტოტალურად დაბინძურებული, 10 ლარიდან 200 ლარამდე ღირს ერთი ხმა გააჩნია პრესტიჟებსა და გააჩნია, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს კონკრეტული მაჟორიტარებისა ან კონკრეტული საარჩევნო სუბიექტების მიმართ. პირდაპირ შედიან სოფლებში, აი მე გეტყვით ერთ მაგალითად. შედიან დუშეთის რაიონის ერთ-ერთ სოფელში, ნახულობენ 3-4 ვაშკაც ადამიანს, ასე ვთქვათ, ვისაც გააჩნია გარკვეული ზეგავლენა სოფელზე, თვითონ მათგანს აძლევენ 2000 ლარს. და არიგებინებენ და ეუბნებიან. აბა გვანახეთ ერთი თქვენი ყოჩობა, რაში გამოიხატება, მოგვიყვანეთ ეს ხალხი. კონკრეტული დაპირებები, კონკრეტული პრობლემები, კონკრეტული სოციალური, ასე ვთქვათ, სიდუხჭირიდან გამომდინარე მოგეხსენებათ ყველა ოჯახს აქვს. ეს ინფორმაციები თავს იყრის და მე მარტივად ხდება მოსყიდვა უკვე. მტკიცებულება იმისა, წარმოიდგინეთ, საარჩევნო სამართლის, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლებრივ მატერიალურ ნორმებს თქვენ იცნობთ ალბათ, ბატონ გია, არსებობს მთელი რიგი მუხლები სისხლის სამართლის კოდექსში, რომელიც გულისხმობს ამომრჩევლის მოსყიდვისთვის პასუხისგებაში მიცემას პირისა. არა? იცით რომ იქ ვთქვათ, საარჩევნო უბანზე არაკანონიერად მიცემული ხმა, იქ ზეწოლა ამომრჩეველზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იჯება სისხლის სამართლის წესით. თქვენ ვერ დამისახელებთ, აი მინდა მაყურებელს პირდაპირ უთხრა, ესეთი სტატისტიკა არ არსებობს, რომ თუნდაც ერთი პირი სტატისტიკურად დაგვისახელოს ხელისუფლებამ, ვინც რომელიმე არჩევნებზე, არა მაგ ბოლოზე და ბოლოს წინაზე და იმის იქით არჩევნებზე, ნებისმიერ არჩევნებზე, რომ ერთი პირი მაინც პასუხისგებაში მიეცა საარჩევნო პროცესის გაყალბებისთვის. იქნებოდა ეს კომისიის წევრი, იქნებოდა ეს დამკვირვებელი, იქნებოდა ეს სხვა აქტივისტების მიერ. არ არსებობს ესეთი რამ. არ არსებობს. შევარდნაძე 2003-ში თქვენ თუ გულისხმობთ ვარდების რევოლუციას, იქ ისეთი ნონსენსი მოხდა წარმოუდგენელი, როდესაც მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით ასე შეყვანილი ხალხი მაჟორიტარი დეპუტატები დატოვეს და დანარჩენები არაკანონიერ და არახმის უფლება, რისხმის უფლება, გათელილია ყველაფერი. ასე რომ თქვენ არ იფიქროთ ეხლა პატივცემულებო, რომ მე აქ ვზივარ ტელეეკრანთან იმისთვის, რომ საარჩევნო კამპანიას ვიწყებ და წინასწარ მოგიწოდეთ, რომ ხმები მომეცით. არა, მე ესეთი არჩევნების არ მწამს, ნამდვილად პირდაპირ გეუბნებით. ჩვენ თუ არ ვიმოქმედეთ არჩევნებამდე, ჩვენ თუ არ მივაღწიეთ და არ დავთრგუნეთ ჩვენი ხელისუფლების განუსაზღვრელი მადა, ისინი ზუსტად იმ ციფრებს დაწერენ, რასაც წინასწარ მათ უკვეთავენ. და მოდით რა პირდაპირ ვთქვათ რა. 2003 წელსაც სააკაშვილის უკან იყო ივანიშვილი და დღესაც აი ამ პროცესებისგან კოაბიტირებული ძალების უკან არის ივანიშვილი. იმ ლაზიკას უკან იყო ივანიშვილი, დღეს ანაკლიას უკან არის ივანიშვილი. დეურბანიზაციის უკან იყო ივანიშვილი, დღესაც არის ივანიშვილი. პროცესები, რომელიც ვითარდება, ორკესტრირებულია კონკრეტული დასავლური კაბინეტებიდან და მას ყავს ერთი პასუხისმგებელი პირი საქართველოში, შეპესეს დირექტორი ივანიშვილის სახით, რომელიც შემიძლია შევადარო ობრასცოვს, შემიძლია შევადარო რეზო გაბრიაძეს, როგორც მარიონეტების თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს, რომელიც მუდმივად манипуლირებს და მუდმივად, ასე ვთქვათ, ათამაშებს თავის სცენაზე საკუთარ თოჯინებს. და საზოგადოება დღემდე არის ნაწილი დაბნეული. აი თუ ივანიშვილი არა, მაშინ ვინ? ხო? აი ესე ისმის უკვე საკითხი. სააკაშვილი გათახსირებულია როგორც საზოგადოება აცხადებს და განდევნილი არის ქვეყნიდან როგორც დამნაშავე და დანაშაულებრივი სინდიკატის ხელმძღვანელი. მაგრამ ის სააკაშვილიც
ორკესტრირებული იყო ივანიშვილის მხრიდან. მან უბრალოდ თავისი მისია ამოწურა და ესტაფეტა ეხლა აიღო ახალმა ქართულმა ოცნებამ. ტყუილა არ თქვა ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა, ჩვენო 2012 წლიდანო იქიდან დავიწყებთ ზუსტად სახელმწიფოს მართვასო, რა პროცესშიც გააჩერა ისო სააკაშვილმა და გადაუხვია გარკვეული გეზიდანო. თორე ჩვენო ვარდების რევოლუციის დროს აღიარებულ ვალდებულებებსო ვცნობთო და მას ბოლომდე მივიყვანთო და ეს ვალდებულებები სხვა კი არაფერი არ იყო, რომ სახიფათო სოციალური ექსპერიმენტები ჩატარებულიყო ქვეყანაში, მკვიდრი მოსახლეობა განდევნილიყო და სინგაპურიზაციის სააკაშვილ ივანიშვილისეული გეგმა შესულიყო პროცესში. ან ეკონომიკური სიკვდილის დოქტრინა. რა თქმა უნდა, როდესაც კანონი რო არ არის. როდესაც ფინანსურ-ეკონომიკური აქტივობის ჰაბი ხდება საქართველო, როგორც ტერიტორია, როგორც დიდი ტერმინალი, მოდით ესე ვთქვათ, აქ მარტო გასადენ ნავთობსადენებზე და სარკინიგზო გზაჯვარედინებზე არ არის საუბარი, ბუნებრივია. აქ არის რეალურ ჰაბზია საუბარი, სადაც ეთნიკური ერის სახელმწიფოს არსებობა გეოგრაფიულ რუკაზე არ ჯდება ამ ჰაბის შემკვეთთა გემოვნებაში. და ეს ხო ვიღაცამ უნდა შეასრულოს და ვინ თუ არა კაცმა, რომელიც თავისი 7 მილიარდით არის მძევალი ამ პროცესის. ამაშია ბატონო გია საქმე და სანამ ჩვენ ყველაფერს თავის სახელს არ დავარქმევ, მე ვხედავ რომ Facebook-ში აქტიურობენ სხვადასხვა ჯგუფები, იქ ზოგი პარლამენტს უტევს, ზოგი პრემიერ-მინისტრს უტევს. შეტევის ადრესატი არის ბიძინა ივანიშვილი. როგორც ნეოლიბერალური ძალების გამაერთიანებელი ძირითადი მოთამაშე, ამ ქვეყნის დირექტორი, რომლის ხელშიც არის ყველაფერი. თუ ჩვენ ამ პირამიდის შუა ნაწილებში ვაპირებთ იერიშის მიტანას, აბსოლუტურად გამორიცხულია, რომ შედეგი დადგეს. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივიტანოთ იერიში პარლამენტზეც, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვამხილოთ მთავრობაც მისი ანტიქართული, ანტისაზოგადოებრივი და ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკის შემუშავებაში და სწორედ ეს ერთნაირსკესიანი და პარტნიორული ურთიერთობები იქნება ეს მედა საზოგადოების შემოტანა და იმ მეთოდოლოგიის დანერგვა, რომლის საფუძველზე 7-დან 13 წლის ბავშვებმა როლური თამაშები უნდა ითამაშონ და მაინც და მაინც LGBT თემის წარმომადგენელთა როლები უნდა მოირგონ, ეს რა უბედურებაა? ეს სადავართ. ეს ხო ჩვენ ინტერესი კი არა მხოლოდ. ეს ჩვენ სინდის ნამუს ეხება უკვე. ამის გაჩერება, ამაზე გაჩუმება როგორ შეიძლება? არ შეიძლება. ბატონო გია. მაგრამ მე შორს ვარ იმისგან, რომ კვირიკაშვილზე როცა მივიტან იერიშს, კვირიკაშვილი მომიგვარებს ამ საკითხს. არა, კვირიკაშვილს გადააყენებენ, მოიყვანენ სხვა კვირიკაშვილს. რა პრობლემაა? ახალი ცოცხი უკეთ გვისო, შეიმუშავებენ ახალ გეგმებს. ბოლოს და ბოლოს გამოგვშიგნავენ. აღარ მოგცემენ საშუალებას არსებობის ამ ქვეყანაზე. ჩემი უფროსი შვილი ემიგრირებული იყო წლების განმავლობაში საქართველოსდან, იმიტომ რომ მას გააჩნდა გარკვეული პრობლემები. ესეთივე პრობლემები გააჩნია უამრავ ჩვენი ოჯახის წევრებს. მხოლოდ ჩემი სამეზობლოდან 7-8 ბიჭი ერთად წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისთვის, რომ თავისთვის ეშველა, საკუთარი თავისთვის ეშველა და გამოეკვება ოჯახი და გაესტუმრებინა ვალები, ხო? დღეს რომ ძალიან კარგად ხედავთ, ესე რომ გაგრძელდეს ბატონო გია, ამ ქვეყნის კაპიტალიზაცია რეალურად სულ არის 20-21 მილიარდი. არაფერი არ დარჩება ამ ქვეყნიდან. ძალიან სწრაფად მოხდება ამ ქვეყნის ყველა რესურსის ათვისება და ლაზიკა სხვა არაფერი არ იყო, თუ არა ერთ-ერთი გეგმა იმისა და მე მინდა გითხრათ, რომ ის 12000 გექტარი ახლა აი ბატონი საგანელიძის მეთაურობით რომ ხდება ჩინური ინვესტიციის შემოტანა 12000 გექტრის გადაცემა საპარტნიორო ფონდისთვის. ეს სხვა არაფერი არ არის, თუ არა ადგილობრივი ასე ვთქვათ, სოფლების და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს არის სოფლის ცივილიზაცია. საქართველოში რომ სოფლები გაცარიელდება და აღარ იარწებებს, საქართველოც იქ დამთავრდება და მოკვდება. და 12000 გექტარზე საინვესტიციო პროექტის წარმოება, გარკვეული საინვესტიციო ვალდებულებების შესრულებით, რომელიც ისევ და ისევ მიზნად ისახავს, რომ ჩინური მუშახელი შემოვიდეს, რომ მათი კომპაქტურად ჩასახლებისა და განსახლების ადგილები განხორციელდეს, რომ შემდგომში აი ეს ლაზიკაზე ვსაუბრობდი, ეს ლაზიკა ძალიან საინტერესო თემა იყო იმითი, რომ ლაზიკაში როგორც სააკაშვილი აცხადებდა და რომლის უკანაც ივანიშვილი იდგა იმ პერიოდში, თავი უნდა მოეყარა დაახლოებით 500,000 მოქალაქეს. ანუ 500,000-იანი ქალაქი უნდა შექმნილიყო. და ეს ყველაფერი ძირითადად კოლხეთის დაბლობზე განთავსებული სოფლის მოსახლეობის ხარჯზე, ბატონო გია. და ბუნებრივია კითხვა ისმის, რა მიზანს ემსახურება? აი ზუსტად იმ მიზანს, რა მიზანსაც ემსახურებოდა სინგაპურიზაცია სინგაპურში. სადაც მკვიდრი მოსახლეობა ფაქტიურად არის 15% შემადგენლობით. და ყველა დანარჩენი ქმნის იმ ახალ ასე ვთქვათ ქალაქ სახელმწიფოს. აი ეს გეგმა განიხილება აქ. ეთნიკური, კულტურული მნიშვნელობის ასე ვთქვათ ცენზის შენარჩუნება ამ ქვეყნის მკვიდრი მოსახლეობის თვის გარკვეული პირობების შექმნის თვალსაზრისით ეს არ განიხილება საერთოდ.
ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია რომ სოციალური სახელმწიფო ვართ. ვართ კი სოციალური სახელმწიფო? ქვეყანაში რომელშიც მრავალშვილიანობის დეფინიცია არ არის გამოხატული არც ერთი ნორმატიული აქტით, ეს ქვეყანა როგორ შეიძლება ჩაითვალოს? და ციხეშიძის 7 შვილის დედა 12 წლით. ორი ადამიანის ცემის გამო. ასეთი მაგალითი კიდევ ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი. აღარ ამაქვს საუბარი სამართლიანი სამართლებრივი გარემოს აღდგენაზე, წართმული ქონების დაბრუნების თემაზე. მოკლედ, დიმა, იმდენი პრობლემაა ბატონო გია. ვიცით ხო? რომ აი ერთ კონკრეტულ პრობლემაზე ფოკუსირებაც კი აღარ შეიძლება უკვე. შეუძლებელია. მიწა ამ თავარი, დიახ, მიწა ამ თავარი. მაგრამ ამ დროს ემიგრაცია არ არის თავარი, ემიგრაციაც თავარი ყოფილა. აბა ყველაფერი ერთად არის, ხო? ის რომ შენ სკოლებში შემოაქვთ უკვე ისეთი ტიპის დისციპლინებია რა, რომელიც მაშინ, როდესაც საბუნებისმეტყველო, ტექნიკური, ჰუმანიტარულ საგნებში კატასტროფაა, იცით თქვენ რომ მინიმალური კომპეტენციის გვას ვერ ლახავენ. 11000-მა მოწაფემ ვერ გადალახა მინიმალური დაიწყო 2005 წელს, რასაც ჩაგურეცხეს უნივერსიტეტი. წარმოგიდგენიათ ბატონო გია? ფიზიკის ფაკულტეტს რა უკრას დიმა? სპეციალურად, იმიტომ რომ ის ბაზისი, რასაც იძლეოდა უნივერსიტეტის ეს საბუნებისმეტყველო დარგი და ცალკე ფაკულტეტად იყო, ჯერ ერთ საბუნებისმეტყველოში გააერთიანეს, მერე მოსპეს, ლაბორატორიები საერთოდ აი გენოფონდის მარტო რაოდენობრივი დეგრადაცია კი არ ხდება ქვეყანაში. ინტელექტუალურიც ხდება, ხო დიმა? კომარტალია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ეს დაიწყო პირველ რიგში დაიწყო. სხვათა შორის სააკაშვილის პერიოდში 2005-ში და ამაზე სხვა შორის იბრძოდა ძველი ჩვენი აკადემიკოსები, დოდა რამაღლობელი, რეზო სალუკაძე, ალბერტ ავხელიძე, დოდა ეს თენგიზ ანაძე, უამრავი ხალხი და ესე რომ გარდაიცვალნენ, ხალხი დარჩა მარტო. სამეცნიერო სფერო, ხო ხტები? ის გამინდა. და ეხლა ვეღარ იზრდებიან ეს თაობებს მარტო ამით კი არ მოსვამს ეს ჩემი სფეროა და იმიტომ ვლაპარაკობ ამას ერთადერთი ნატელი წერტილი ეხლა არ მინდა რომ პირდაპირ აქცენტი ეს არის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი სადაც მისმა რექტორმა ბატონმა არჩილ პარგიშვილმა ივერ ფრანგიშვილის შვილმა შეინარჩუნა ეს პლაცდარმი თავი მოუყარა იმ ძველ თუ ახალ ასე ვთქვათ კონტინგენტს ხომ და შეიფარა ასე ვთქვათ დამსახურებულად რას გავს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი როგორც კიდე ესე გამიგეთ გადაიქცა იურისტების და ეკონომიკის იმათ რა ქვია ხო რავი რაღაც დაწესებულებად რა აღარც ფიზიკა ისწავლება აღარც მათემატიკა ისწავლება ადამიანები ხდებიან რობოტები და სტატისტიკური დამანგარიშებელი რა ანალიტიკის დამოუკიდებელი აზროვნების უნარს უკლავენ რობოტიზაცია ხდება რობოტიზაციას აყოლებენ აი იმ პროცესებს მიწა იქნება ეს თუ აღრევა ასე ვთქვათ მამა გაბრიელისეული ხო მე უფრო რელიგიურ ტერმინებით საუბრობ აი ამ მედასაზოგადოების თემას და მე ერთ თემას მინდა კიდე შევახო ჩემოდიმა რატომღაც საეკლესიო სფერო ეხება მხოლოდ LGBT თემებს ზნეობის მორალს და ასე შემდეგ ხმას არ იღებენ ეკუმენიზმზე ხმას არ იღებენ აი ამ სამეცნიერო სტილის დარტყმებზე დემოგრაფიულ სურათზე ეს რა არის რა ბრძალებაა გაცემული რომ ამას არ შეეხო და იმას შეეხეთო მე ესეთი აჩვენებადება იცი ეს ის გარკვეული თემა ამისთვის სასჯელს მოვლით თუ არა ვაღაქვს უკვე მოვლენილი გაგზავნეთ იმ ბატონო ბოდიში რა ისეთი ემოციური იყო თქვენი გასვლა რომ მეც ვერ შევიკავე ხო ანუ ესე იგი გარკვეული რეზუმეც გავაკეთოთ ხო ზარია მოვიტყოთ რეზუმეზე ზარეთ გისმენთ ეთერში ხარ ალო გისმენთ ეთერში ხარ აი დიახ მე მაინტერესებს ამ გასხვისებული მიწების შესახებ და კომპაქტურად ჩასახლებული უცხოელების შესახებ. აი დავუშვათ შეიცვალა ეხლა ეს ხელისუფლება და დავუშვათ მოხვედით თქვენ და ბატონო დიმიტრი დიდი სიმპათიები მაქვს თქვენი პარტიის მიმართ. რა შეიძლება აქ ძალიან კარგი კითხვა. შემდეგი ზარი მადლობთ კალბატონო. ძალიან ეთერში ხართ დაიმახსოვრეთ იმო. გისმენთ ეთერში ხართ. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესმიერო. ძმებო. იცოცხლე დავით ბატონო. გალოცვილი იყავით, ეგზელი იყავით, ძალიან სასიამოვნოა ბატონი დიმიტრის ხილვა. მოგესალმებით ბატონი დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგიკითხავთ მთელი გულსად დასულით თქვენს. ჩვენ გვესაუბრება 10 შვილის მამა ბატონი დავით წიქარიშვილი. ვიცით კი. თვითონაც მრავალშვილიანი მამა ხარ და თან საკმაოდ გამოცდილი იურისტი ხარ და მაქვს ასეთი კითხვა. ამ კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით თქვენს კარგად მოგეხსენებათ. ეს თვითონ კონსტიტუციური ცვლილებები არის
ძალიან ისეთი მომენტი, რომ ჩვენ ისევ რეფორმაციას ვეწევით, ისევ და ისევ რეფორმაციას ვეწევით. ალბი კონსტიტუციისა და რამდენ ხანი უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი და ბატონ დიმიტრი, მე ვფიქრობ, რომ უნდა ამოიღოთ ხმა საზოგადოება ძალიან კარგად გიცნობთ. ძალიან კარგად ერკვევით ყველაფერში და შეიძლება გავაგებიოთ საზოგადოებას, რომ ემის რეფორმირება იგივე სამართლებრივ სიტუაციაში ვაგვდებს, რაც 25 წელიწადი ვართ. ეს მინდოდა მე მომეწოდებინა, რომ შეიძლება ადამიანებმა არ იციან, არც პოლიტიკოსებმა არ იციან, არც დაფიქრებულა რას ეწევიან ხა. იმისი არ იყოს მგლის კანონს თქვარი დაიცავს თუ მგელი დაიცავს, ამ მნიშვნელობა მაინც თქვარი უნდა გააწყაო. და ჩვენ ხალხის უთხავდება და თავდება. დავით, მე გეტყვი, რომ არც ერთი ხელისუფლება ლეგიტიმური არ არის. დაუკვირდი, არც ერთი ხელისუფლება. მოდიან ხელისუფლებები, შემდგომში ხდება რევოლუციური გზით მათი ჩამოშორება და იწყება ახალი გამსახურდიას ლეგიტიმურია. ხო, გარდა გამსახურდიას, უნებრივია. გამსახურდიამ შეცვალა არჩევნების გზით კომუნისტური პარტია მოუგო მათ არჩევნები საქართველოს ССР კონსტიტუციის ფარგლებში კომუნისტების მიერ ასე ვთქვათ, ჩატარებული არჩევნების პროცესში, მაგრამ მე მას შემდეგ ვამბობ უკვე, როდესაც მოხდა კანონიერი ხელისუფლების ჩამოშორება ხელისუფლებიდან და როდესაც 1991 წლიდან მოყოლებული რეალურად არც ერთი ხელისუფლება არ არის ლეგიტიმურ ბმაში წინა ხელისუფლებასთან. ძალიან აბა ეთერში ხარ თუ გაწრავოთ? რომ გალოდინეთ. ძალიან. გისმენთ ეთერში ხარ? მე მიწასთან დაკავშირებით მინდა ალბათ. ხალე გაწყდა. ხო, გერეცოთ. რა ქვია? კი, დავით, გასაგებია, გიპასუხებთ იმა. ხო. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, დავით. გაიხარე. ჩემთვის კარგად არის ცნობილი, მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ბატონ დავით ციქარიშვილს, იმიტომ რომ ბატონ ზარეთ ქალბატონო ისაუბრეთ. გაიხარე. ისაუბრეთ, ეთერში ხართ. ნუ ვალოდინებთ რა ძალიან გთხოვთ. არ შემოდის ხმა ეთყობა. გავთიშავა. ისაუბრეთ იმ. ხო, მე ბატონ დავითს მინდა მადლობა გადაუხადო იმ გაწეული ძალიან ესეთი ტიტანური შრომისთვის, ეს ადამიანის განმავლობაში მუშაობს დეოკუპაციის კონცეფციაზე და გარკვეული მოსაზრებები გააჩნია. მე ვფიქრობ, რომ ის თვალსაზრისი, რომელიც 1921 წლის კონსტიტუციური დემოკრატიული რესპუბლიკის ფარგლებში ჩვენ მივიღეთ, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე დღეში ანექსიისა და ოკუპაციის შედეგად ჩვენ დავკარგეთ ეს მიღებული დამოუკიდებლობა, მიუხედავად ამისა, ბატონ დავითს გააჩნია 1921 წლის საქართველოს კონსტიტუციაზე აგებული ძალიან საინტერესო კონცეფცია, რომელიც დეოკუპაციის, ასე ვთქვათ, საკითხებთან. გეორგია მიწათმოქმედთა ქვეყანაა, ბატონო დავით, ბატონ გია, მოგეხსენებათ და 200-ზე მეტი ჯიშის ყურძენი, 400-ზე მეტი ჯიშის ხორბალი, ეს არის ფაქტურად ფაქტი, რომელიც საქართველოს ღვინის ქვეყნად აქცევს, საქართველოს ხორბლის ქვეყნად აქცევს და ეს გეორგია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ შემთხვევით არ ქვია რა. მიუხედავად იმისა, რომ მცირე მიწიანი სახელმწიფო ვართ, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში მიწა არ შეიძლება განხილული იქნას როგორც ინვესტიცია ტევადი ობიექტი, მიწა არ შეიძლება განხილული იქნას როგორც საერთაშორისო სამართლებრივი, ასე ვთქვათ, საბაზო სამართლებრივი ბრუნვის ობიექტი. და ყველგან ეგარო, თუმცა სახელმწიფო მიწა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ საქართველოს არის სოფლის ცივილიზაცია. სოფელი თავისთავად ქმნის უკვე ფერმერული ბლოკის ფენომენს. აქედან ახლა რომც არ იყოს დიმა. ხო, მე მეცაც გეტყვით, ბატონგი, აი ევროპული გამოცდილება ჩვენ მაგალითად ხო ნამდვილად უნდა გამოვიყენოთ ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტის შექმნისთვის როგორიც არის ევროპაში აპრობირებული იმატრიკულაციის წესი. ზანეთ ეთერში ხართ? გისმენთ? ალო? გისმენთ, ცოტა ხმამაღლა ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დიმიტრის. იცოცხლე. ბრძანებისთვის და ასეთი კვალიფიციური საუბრისთვის. ერთი შენიშვნა მაქვს თუ შეიძლება. თხოვნა უბრალოდ დავაფასოთ ეს ადამიანი და გავაკეთოთ ისე როგორც მოგვიწოდებს, იმიტომ რომ ნაკლები ყავს ძალიან ასეთი პროფესიონალები, ასეთი მართლმადიდებელი და ეროვნულები. ძალიან გთხოვდა. ეხლა რა შეეხება მიწასთან იყო საუბარი. ყურადღება მიაქციეთ, მოყავთ მოსავალი.
გორში მაქვს მე სოფელი. მოყავთ მოსავალ და ამის რეალიზაციას ვერ აკეთებს ხალხი, გლეხი ვერ აკეთებს. ამიტომ დაინტერესება უნდა იყოს, რომ ნაკლები შემოვიდანოთ ალბათ და გამოსავალი უნდა მოუწევნოთ, რომ რეალიზაცია მოახერხოს ადამიანმა. გლეხმა რომ დაუბრუნდეს მიწას და იმუშაოს ამ მიწაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გაიხარეთ ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა შეფასებისთვის. ღმერთმა შეგვაძლებინოს, რა თქმა უნდა, იმედების გამართლება და ერთობით, მხოლოდ ერთობით. არავითარი რომელიმე პოლიტიკური პარტია, დღეს ყველა პოლიტიკური პარტია არის დისკრედიტირებული. ყველა აბსოლუტურად უკლებელი. დღეს ხალხის ერთსულოვნებაში, ხალხში არსებული, ასე ვთქვათ, მოტივირებული კონსოლიდაციის შემთხვევაში არის შესაძლებელი რაღაცა კონკრეტული მიზნების მიღწევა და მე აი მინდოდა ზუსტად მეთქვა ქალბატონმა დასვა შეკითხვა რა თქვენ რო ყოფილიყავით ხელისუფლებაშიო მიწასთან დაკავშირებით როგორი ტიპის რეგულაციებს შემოიტანდით მე მინდა გითხრათ რომ ეს საკითხი არის ძალიან კომპლექსური პირველ რიგში გეტყვით იმასაც რომ ის რაც წლების განმავლობაში საქართველოს მიწაზე ხორციელდება მე სასოფლო-სამეურნეოზე მაქვს ხა ამ წუთას აქცენტი ამას აგროტერორიზმი ქვია ბატონო გია იმიტომ რომ აი განსხვავებით ირანისგან იცით რომ ირანში სასოფლო-სამეურნეო მიწების დამუშავების პროცესში მოქმედებს სახელმწიფო მონიტორინგი და ღმერთი უნდა გაუწყდეს ადამიანს რომ იქ პესტიციდები და არაორგანული სასუქები შეიტანოს გარკვეულ რაოდენობაზე ანუ დადგენილ ნორმაზე მეტი რაოდენობა კომუნისტების დროს ეგრე მას მისცემენ ძალიან ძიმე საჯერის ქვეშ პასუხისგებას ირანი რადგან კომუნისტების დროს ეგრე არის ჩვენ მოგეხსენებათ რომ საერთოდ ესე იგი ყოველგვარი ანუ ინსტინქტურად ხდება კონტროლის გარეშე ხდება მიწის დამუშავება და კომუნისტების დროს როგორი კონტროლი მეორე რაც ევროპაში მოქმედებს ვერ დავასრულე და მინდა გთხოვოთ დამასრულებელი ბატონო ევროპაში მოქმედებს ეგრეთ წოდებული იმატრიკულაციის წესი იმატრიკულაციის წესი არამც თუ უცხო ქვეყნის მოქალაქეს რომელსაც სურვილი აქვს რომ აგრარულ სფეროში რაღაცა ნოუ-ჰაუ დანერგოს და შემოიტანოს ინოვაციები შემოიტანოს ახალი ტექნოლოგიები და რაღაცა ახალი ასე ვთქვათ სიტყვა თქვას სოფლის მეურნეობაში აძლევს საშუალებას რომ მიიღოს მიწა არამედ თვით ადგილობრივი მოსახლე კვიდრი მოსახლე მოქალაქეც კი რომელსაც სურვილი აქვს რომ ფერმერული საქმიანობით დაკავდეს და შექმნას ფერმერული ბლოკი და განახორციელოს აგრარული საქმიანობა. მას მიწა გადაეცემა გამოსაცდელი ვადით 10-დან 20 წლამდე. მას შემდეგ რაც ის ამ გამოსაცდელ ვადაში გაივლის, მას შემდეგ რაც სახეზე იქნება ნაყოფი ხისა, კეთილი, ბუნებრივია, რომელიც მან უნდა წარუდგინოს შესაბამის კომისიებს, მხოლოდ ამის მერე განიხილება საკითხი მისთვის სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრებაში გადაცემის შესახებ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზი მინდა გაუსვა. საუბარი არის ადგილობრივ მოქალაქეებზე. ანუ ჩვენთან არამც თუ ადგილობრივი მოქალაქისთვის არ არსებობს ესეთი საგამოცდო ცენზი, არამედ ჩვენ პირდაპირ შემოსულ, ასე ვთქვათ, უცხოელებს პირდაპირ ვურიგებთ მიწებს. ზარია ეთერში ბრძანეთ გისმენთ და მე მინდა სავალალო სტატისტიკა, რაზეც არ მისაუბრია უცებ ვიტყვი სანამ შემოვა. გეკნება დრო თიმა. 10500 უცხო ქვეყნის მოქალაქეს უკვე გადასცა საქართველოს სახელმწიფომ ბოლო 5 წლის განმავლობაში სასოფლო-სამეურნეო მიწები საკუთრებაში და დაუმტკიცა იგი დაურეგისტრირა საკუთრების უფლებით საჯარო რეესტრში. 10500 მოქალაქის უკან, აგრარიკოსის უკან, მფლობელის უკან, რა ფართის მიწაზეა საუბარი, ცოცხალი თავით არ გვაძლევს ამასთან დაკავშირებულ სტატისტიკას, ინფორმაციას სტატისტიკაზე იუსტიციის სამინისტრო. და ამიტომ დღეს ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენმა იურისტმა, სხვა შორის შესანიშნავმა ახალგაზრდა ქალბატონმა დაგველოდეთ თუ შეთემა ზაქარიაშვილმა გააგზავნა ახალი წერილი, რომელთაც ჩვენ უკვე კატეგორიულად ვითხოვთ მინისტრისგან, გასცეს ინფორმაცია თუ რა რაოდენობის ჰექტრებში გამოხატული რა რაოდენობის სასოფლო-სამეურნეო მიწები არის უკვე გადაცემული 10524 მოქალაქეზე. სახელმწიფო ღალატი. ეს არის ღალატზე უარესი რა. ეს არის პირდაპირ, აი, როგორ გითხრათ რა, ხო შეიძლება რაღაცას ადამიანი უნებლიეთ ჩადიოდეს, არა და ვერაცნობიერებდეს, არა? ეს არის პირდაპირ გამყიდველობა და საკუთარი თავისთვის განჩინება, ასე ვთქვათ, საუკუნო სასჯელით. ძალიან ეთერში ხართ. გისმენთ? გამარჯობა. შედობა. მოხლებთ თუ შეიძლება. დიდი სიამოვნებით გისმენთ და გიყურებთ. მადლობთ. გადაცემა როდის მე გააქვს სიტი პარკზე? ბატონო? სიტი პარკზე. კი, მაგასაც შეეხება დიმა, ეხა ეგ არ არის. ბატონო, სიტი პარკზეც ვისაუბრებთ, არ არის საუბარი. კი, ბატონო. ხო და ძალიან საინტერესო იქნება რა, ეხლა მე გირეკავთ სახელმწიფო მოხელე ერთ-ერთი. დიახ.
დიდი მადლობა. მადლობა მაგზარისთვის. შემდეგი ზარი გისმენთ. განსაკუთრებული მადლობა. გისმენთ ისაუბრეთ. ბატონო გიორგი, მოგესალმებით, თან მოკლედ მოგახსენებთ. გისმენთ მადლობა. თვარგულს ვადენებ თქვენ გადაცემას და სხვა კიდევ კარგ გადაცემებს რაც არის ობიექტივი და ასე შემდეგ და ჩვენს ხო არ დავემგვანეთ რაღაცნაირად ჩვენ ხელისუფლებას მარტო ლაპარაკი. მაღაზა ვინ ლაპარაკეთ ბატონო? კი. ხო და მე ყველაზე ასე იგი როგორ თქვა, რომელიც პირველი ამლები შეეწირება, აი ყველაზე ბედნიერი კაცი ის იქნება რა. ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ მაგათი ტყუილები ამოვიდა ყელში და ჩვენ მომავალ თაობაზე რა პასუხი გავცეთ შემდგომში, მადლობა. თქვენ ეზიარეთ ყოველ კვირას და მართლმადებლურიც ასეთი ცხოვრეთ და ნახავთ რა შედეგი იქნება. დიმა თავისუფლება შეგლე გააქვს. ესე იგი მე უბრალოდ სიტყვები არ მყოფნის გამოვხატო აღშფოთება იმ პროცესების მიმართ, რომელსაც ადგილი აქვს. ანუ როგორი მომენტია, იცით, სააკაშვილის დროს ჩვენ ვიცოდით რაც ხდებოდა. მე მაშინ პარლამენტში ვიყავი, შევდიოდი ციხეებში, ვნახულობდი იმ განსაცდელში მყოფ ადამიანებს, ხედავდი უფლება ჩამორთმეულ ადამიანებს, ქონება წართმეულ ადამიანებს, ხედავდი იმ განსაცდელში მყოფ ადამიანთა ასე ვთქვათ, რაოდენობას და ხედავდი იმ სტატისტიკასაც და უცქერდი იმ სტატისტიკასაც, ხო? მაგრამ დღეს ცხრის ტყავში გახვეული მგლის პოზიციაშია ქართული ოცნება, უბრალოდ სახე იცვალა, ფერი იცვალა. არსით და შინაარსით აბსოლუტურად ერთი და იგივეა. უფრო მეტიც, რაც ამათმა შეძლეს, ისინი ვერ ბედავდნენ ამის გაკეთებას. და მე მახსენდება ბატონი ივანიშვილის სიტყვები, რომ ისეთ დემოკრატიას დავამყარებ ქვეყანაშიო, რომ ევროპასაც კი გავაოცებო. და იცით რა იგულისხმებოდა ევროპაში, ევროპის გაოცებად, სწორედ მე ეხლა ხვდები, რასაც გულისხმობდა ბატონი ივანიშვილი. ის გულისხმობდა იმას, რომ ჯიუტი ქართველი ერისთვის, რომლისთვისაც ბევრი რამ იმდენად მიუღებელი იყო, რომ მას თავს ვერ მოახვევდა ვერც ერთი წინა არსებული ხელისუფლება, რომ ის ამას შეძლებდა. ის მოიყვანდა ისეთ შემადგენლობას თავის ხელისუფლებაში და მართლაც ის ეკლექტური გაერთიანება ქართული ოცნებისა, რომელიც წამყვანი ფიგურები იყვნენ ლიბერალური ინტერნაციონალის ერთგული პოლიტიკური ორგანიზაციები, აღარ მინდა ყველას ჩამოთვლა, ყველა ძალიან კარგად იცით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა, ამ მისიის და ამ მიზნის მიღწევად იყვნენ შექმნილები და დღეს, როდესაც უკვე კონსტიტუციის ძალით პირდაპირ გვეუბნებიან, რომ დიახ, ხელისუფლება იქნება ერთპარტიული, ყველაფერი დაექვემდებარება ერთი კაცის პრინციპებს, სასამართლო იქნება ამ კაცის დაქვემდებარებაში, პროკურატურა იქნება ამ კაცის დაქვემდებარებაში, კანონმდებლობა იქნება მიღებული იმ დირექტივების შესაბამისად, რომელსაც საქართველოს მიიღებს სხვადასხვა კონვენციების და სხვადასხვა ევროპული ქარტიების შესაბამისად და საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ გახდება, ასე ვთქვათ, აღამასრულებელი იმ ვალდებულებისა, რომლის აღსრულებაც წინა ხელისუფლებებში უბრალოდ ვერ შეძლეს. და დღეს უკვე ხალხის მასაც აღარ არის ქვეყანაში, ვინც უნდა დაიცვას ქართული ეროვნული ინტერესი. ბევრი გარბის, ძალიან ბევრი ადამიანი ტოვებს და მირბის ამ ქვეყნიდან. და ესე ძალიან კარგად იცის ივანიშვილმა, რომ ხვალ ჩვენ გათითოკაცებული ერი ვეღარ ვიქნებით შემძლე იმისა, რომ ეროვნული ინტერესის დასაცავად ქუჩაში გამოვიდეთ. ამიტომ სანამ არ არის გვიან, სწორედ ხვალ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და ზეგ, აი უნდა მოვახდინოთ კონსოლიდაცია. მე მინდა მოუწოდო ყველა ჩემს მეგობარს, რომლებიც მწერენ, იქ მიწის დაცვის ჯგუფთან არის დაკავშირებული, იქ ქართულ იდეას მინდა ბატონ ლევან ჩემ მეგობარს დიდი სიყვარულით მოვეფერო, ყველას შევეშვათ, ასე ვთქვათ, გათითოკაცებული, გამხოლოვებული, გამოხშირული პოზიციებიდან, ასე ვთქვათ, იდეების ფქვევას. მოდით ვთქვათ, დავსახოთ მიზნად, შევქმნათ საკოორდინაციო ჯგუფი, მოდით ვთხოვოთ ჩვენს საპატრიარქოსაც, რომელიმე ეპისკოპოსს, ნუ შევაწუხებთ მაინც და მაინც ჩვენს უძველესა და უნეტარეს, რომ ერთ-ერთმა ეპისკოპოსმა შესაბამისი კურთხევით აიღოს თავზე ვალდებულება და შევქმნათ ძეგლის მდებლური პრინციპიდან გამომდინარე, ვთქვათ 10 ძირითადი თეზა ეროვნული ინტერესის კონტენტის. იმ ინტერესისა, რომელსაც რომ ვინც უარს იტყვის აი ამ პროცესში მონაწილეობაზე და აი ამ თეზისების პირობის აღსრულებაზე, უკვე გაიშიფრება, უკვე გვეცოდინება ვისთან გვაქვს საქმე. და მოდით რა, აი ესეთი ტიპის ერთობა გავაკეთოთ და ვინც ამ ერთობაში შემოვა, ვინც არ უნდა იყოს, რა წარსულისაც არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არც ერთი ცოდვა არ აღემატება ღვთის მოწყალებას. და თუ კი ეროვნული ინტერესი დაქვემდებარებული, პირობითად ვამბობ ჩვენ, 10 თეზისი
იქნება ამ ძალებისთვის მისაღები, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ საქმე გვაქვს იმ ძალასთან, რომელიც მზად არის დაიცვას საქართველოს ინტერესები. ბრძანეთ ეთერში ხართ, ბრძანეთ. გისმენთ? ისაუბრეთ თუ შეიძლება, გაითიშა, გააგზელე. გააგზელე დიმიტრი. ხო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენს ტელემაყურებელს, რომლებიც საკმაოდ აქტიურობენ. დღეს პირველი გადაცემაა ჩვენი, ასე ვთქვათ, მოთელვითი გადაცემაა და ჩვენ მე ძირთად იმ საკითხებზე გავამახვილე ყურადღება, რომელიც აი ამ მიმდინარე კვირის განმავლობაში წარმოჩინდა, თორე უნებრივია ჩვენ ვეხებით სწორედ შემოუშვათ ზარი გისმენთ? მნიშვნელოვანია. შედობა ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით ქუთაისიდან ბატონო რა. იცოცხლე ბატონო ჩემო. გამარჯობა. გისმენთ? აი გისმენთ თავიდან თქვენ გადაცემას უსვათ, ძალიან მაგრად საუბრობთ, ძალიან მისაღებია დადისემულებო თქვენი საუბარი და აი ქუთაისში რა ხდება ავტოქახის დასახლებაში ალბათ იცის პატივცემულობა, ხო? ნეტა გამოყოთ სამი ადგილი, თავშეყრის ადგილი, ვიცოდე მე შემათანამოძრო დაგიდგეთ გვერდში, ალალას პატიოსად არაფერს არ ვითხოვთ, მარტო გვერდში დგომით. მინდა რომ დაგიდგეთ გვერდში ყველაფერად. ძალიან დიდი მადლობა. ერთი წუთით არ გათიშოთ, თუ შეიძლება მე მინდა გითხრათ თქვენ და გადასცეთ ქუთაისლებსაც, ყველა ქუთათურს, ჩვენს მეგობარს, ჩვენს თანამოქალაქეს, ვისაც მამული უყვარს. ჩვენ უნდა მომემზადოთ პირველი ძალიან დიდი აქციისთვის, რომელიც მიზნად დაისახავს საპარლამენტო ორგანოების პიკეტირებას. ეს უნდა იყოს ერთი მძლავრი გამაფრთხილებელი აქცია პირველ რიგში იმ დეპუტატების საყურადღებოდ, რომლებიც სუფრებზე, საღებრძოლოებში, ქორწილებში, საკუთარ ოჯახებში ქართველობენ, ვაჟკაცობენ, საკუთარ შვილებს უხსნიან, როგორი კარგი მამა ყავთ და როგორი კარგი დედა ყავთ და რომლებიც სინამდვილეში ხარს უჭერენ და კენს უყრიან იმ ანტიეროვნულ საკანონმდებლო აქტებს, რომლის ქმედების და მოქმედების შედეგადაც ჩვენ ვემშვიდობებით, როგორც ჩვენს მართლა მომავალ თაობებს, ისე პირველ რიგში ჩვენ სამშობლოს. ამიტომ პირველი ამოცანა ჩვენი უნდა იყოს მძლავრი პიკეტირება და მძლავრი აქციის მოწყობა ორ პარლამენტთან, თბილისშიც და ქუთაისშიც სინქრონულად, იმავდროულად, თანადროულად და მე აი ამისთვის ვემზადები პირდაპირ გეტყვით ძალიან მალე გაიგებთ თქვენ ასეთი ანონსის შესახებ და ჩემი უღრმესი და უმორჩილესი უпростоრად თხოვნა იქნება, რომ არავინ დაიზაროთ, ყველანი გარეთ გამოვიდეთ. მას შემდეგ რაც ჩვენ ფურცელზე გვექნება გაწერილი სამოქმედო გეგმა, ეთანხმები 10 ძირითად ეროვნულ თეზის, რომლის გადახვევის შემთხვევაშიც უკვე აღარ ჩაითვლები ღირსად აი ამ კოლექტივისა და ამ ერთობისა, მაშინ შემოდი, ვინც არ უნდა იყო. რა წარსულიც არ უნდა გქონდეს და იბრძოლეთ ჩემთან ერთად და ჩვენთან ერთად და ჩვენ ვიბრძოლებთ თქვენთან ერთად. ბრძანეთ. აი ამ ტიპის სხვა გზა აღარ დაგვჩენია ჩვენ. შემდეგი ერი და ბერი უნდა გავერთიანდეთ. ყველა სკიტი უნდა გაიხსნას. ყველა მონასტერი უნდა გაიხსნას. ყველა შავი სამღვდელოების წარმომადგენელი გარეთ უნდა გამოვიდეს. ეპისკოპოსები ფეხზე უნდა დადგნენ. ყველამ განგაშის ზარები უნდა დავარისხოთ. ჩვენ სხვა გამოსავალი აღარ აქვს. ყოველი დღე გვაშორებს საქართველოს სახელმწიფოებრიობის შემდგარ ფაქტთან. აბა თქვენი აზრი ზარი გისმენთ? უკაცრავად. არა უშავს, გისმენთ? ალო. დავაყენეთ მეგონი. ბრძანეთ თუ შეიძლება სწრაფად. გამარჯობა. შედობა ბატონო. ბატონ დიმიტრის მინდა რაღაც შევახსენო. ეხლა ლაპარაკობდა რომ ბინადრობა ღირსო 33-32,000. დიახ. არასწორი ციფრია. რატო იცი? ამერტი მიგზავდი ტიუსიცის სახთან. იქ მუშაობენ გოგოები, რომლებიც ამ ჩამოსულ წყლებს, ხო? ბინადრობას აძლევენ 20 ლარი, 30 ლარი, 40 ლარი, 6-იანი, 1 წლიანი. არა, თქვენ ვერ გაიგეთ, მე აგიხსნით ამას. ბინადრობის უფლების რამდენიმე ტიპი არსებობს. არსებობს დროებითი, მუდმივი, სასწავლო, საინვესტიციო. აი, საინვესტიციო ბინადრობა გულისხმობს ინვესტიციის განხორციელების მიზნით საქართველოში ჩამოსვლისა და ლეგალური ცხოვრების უფლებას. და იმისთვის რომ ეს უფლება მოიპოვონ, ეს პირები აფუძნებენ შეპესეს, იხდიან $35,000 და ყიდულობენ $35,000 შესაბამის უძრავ ქონებას, რომელიც როგორც წესი არის მიწა და მასზე არსებული შენობა ნაგებობა, ამის მერე უკვე იღებენ ბინადრობის უფლებას, ხოლო 1 წლის მერე შეაქვთ განაცხადი მოქალაქეობაზე, რასაც უკმაყოფილებენ საგამონაკლისო წესით. და ასეთი საგამონაკლისო წესით დაკმაყოფილებული ყავს უკვე 5 წლის მანძილზე 32,335 მოქალაქე. ეს არის მეგონი კატასტროფული ციფრი. კატასტროფული ციფრი. ალო. გისმენთ? ბატონო დიმიტრი. დიახ.
ბატონო დიმიტრი. ბატონო. მე არც ხოცი ვარ, არც ნაცი, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად თქვით, რომ ნაციონალებმა ისეთი კანონები მიიღეს, რომლის განხორციელება თვითონაც კი შეეშინდა, თან ვერ მოასწრეს. მაგრამ ამ მთავრობამ ქართულმა ოცნებამ ზედმიწვენით შეასრულა ის არასამართლიანი კანონები და უფრო უარესი მეტი იქნა. ამიტომ მოუწოდეთ ხალხს, ეს მთავრობა როგორმე უნდა მოშორდეს. უნდა მოშორდეს. გეთანხმები. ეს მთავრობა უნდა მოშორდეს. გისმენთ. საერთოდ სისტემა უნდა შეიცვალოს. პოლიტიკური სისტემის შეცვლა ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. რა თქმა უნდა კიდე ბრძანეთ ეთერში. გისმენთ. ბატონო გია გამარჯობათ. მშვიდობა. ზურგეთიდან გირეკავთ. სასიამოვნოა ძალიან. თქვენს ტელევიზიას და იცოცხლე. მასწავლებელი ვარ სკოლაში და ძალიან განვიცდი მშენებას რა ხდება ჩვენთან რა. ეს არის რომ მიზანმიმართულად მიდის განათლების ისე ცვლილება ჩვენ და დაუკითხავთ რომ ბავშვებს თითქმის ამოღებული აქვთ ყველაფერი პატრიოტული რაც კი შეიძლება ჩვენ მივცეთ მათ და ჩვენ და დამოუკიდებლად რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვცდილობთ მაგრამ ძალიან ძნელი აღმოჩნდა ამის მიღწევა ამ გაუკუღმართებული ინტერნეტის როგორ გითხრათ არასწორმა გამოყენებამ ბავშვების ფსიქიკა შეცვლა. მომწონს არასწორმა გამოყენებამ მომწონს ტერმინი. დიახ და ამაზე ვარ შეწუხებული რა მთელი ეს მშობლების ყველა შვილები ყავს და თაობა ეს ბავშვები გაგვექცა ხელიდან. მათი ფსიქიკა მთლიანად შეცვალა ამ ინტერნეტ სფერომ და საერთოდ არა აქვს ესე იგი ისეთი დამცავი რაღაცა სკოლაშიც კი მოწოდებული ინტერნეტს რომ არ ამოიყაროს ისეთი საშინელი რაღაცები რაც ამ ბავშვებს ანგრევს ფსიქოლოგიურად. გაიხარეთ ჩემო კეთილო. მივიღებ ძომებს ხო ხედავ წვალობთ და თქვენს ყურადღებით იხავით საერთოდ პაუზა მიდით იმა. იმედი მაქვს ერთის რომ სხვა შორის დაწყებითი კლასის მასწავლებლებს ათონის მთაზე უწოდებენ გრამატიკოსებს და მიჩნეულია რომ გრამატიკოსი და ღვაწლი გათანაბრებული არის ბერულ ღვაწლთან. დიმა შემოუშვათ ესეც. გისმენთ ქალბატონო. ესა უკაცრავად. გისმენთ ეთერში ხართ. შეიძლება შეეცვალა. ბრძანეთ. მოკლედ თუ შეიძლება. ბევრი ზარებია ძალიან. მოგესალმებით. ნამდვილად ისაღები აბსოლუტურად კი არა, ალბათ ყველა ქართველი ზვარია რომ ესეთი იდეა ხალხი გამოჩიოს და გახორციელებას რაღაცა შეეცადოს და მე ერთი რამ მაინტერესებს ბატონო დიმიტრი. ეს გაერთიანება თქვენ თქვით და რაც თქვენ დაძებათ რომ ამ ისაღები უნდა იყოს სიდერგის ყველა პატრიოტული იდეოლოგიის პარტიებისადმი და როგორ დაიწყება და როგორ გამოვლინდება ის პარტიები რომლებიც უარ შეწყვია თქვა და გასაგებია შემდეგი ზარი გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობათ მოგესალმებით. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. დიახ. მე მოგეცით ერთ-ერთი მაშინ ბატონო დიმიტრი თქვენ ვახსენეთ ის 10 თეზისი 10 პუნქტიანი თეზისები. პური არის მის უკაცრავად ხმამაღლა ცოტა. იმ 10 პუნქტიან თეზისებს ერთ-ერთი თეზისაც შემოგთავაზებთ რომ ისეთი პარტიები იყოს გაერთიანებული რომლებსაც რომ თავიანთ დებულებაშიც უწერიათ და თვითონაც განახორციელებენ რომ საქართველოში აღდგეს მონარქია, იმიტომ რომ მოგეხსენება საბჭოთა კავშირის დროს რესპუბლიკა იყო და ეს სულაც არ არის დამოუკიდებლობის გარანტია. მონარქია ნამდვილად არის დამოუკიდებლობის გარანტია. მადლობ დავით გენცოლე. გიცანი. მე აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენი უწმიდესისა და უნეტარესის მიერ ამბიონიდან წარმოთქმული სიტყვების ქილიკი ვინც დაიწყო ის ალბათ ან საქმის კურსში არ არის რა ხდება ამასთან დაკავშირებით ან შეგნებულად აკეთებს ამას. მე ასევე ვთვლი და მიმაჩნია რომ საპარლამენტო რესპუბლიკა ეს არის გარდამავალი ფორმა რომლის გვირგვინი უნდა იყოს კონსტიტუციური მონარქია რაც რა თქმა უნდა ხალხსა და მეფეს შორის რაიმე პრივილეგირებული კლასის გაჩენასთან არ არის კავშირში არავითარ შემთხვევაში ეს არის უკეთესი პრეზიდენტი ასე ვთქვათ უკეთესი პრეზიდენტი მეფე მეფობს მაგრამ არ მართავს სამაგეროთ არის ბალანსი ყველა იმ შესაძლო აღვირახსნილობის, ასე ვთქვათ, და დაუკრეფავობის დასაუკებლად, რომელიც შეიძლება კონკრეტულ ხელისუფალს, მით უმეტეს ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ხელში კონცენტრირდება ძალაუფლება და თუ კი პარლამენტი ვერ არის სათანადო მაკონტროლებელი, აღმასრულებელი ხელისუფლების, მეფე მაგალითად ანტიდისკრიმინაციულ კანონს, იუვენალური იუსტიციას, რა თქმა უნდა, პირდაპირ ვეტოს ადებს და საზოგადოება უჭერს მხარს მეფეს. აი ეს არის პრინციპი, გამიგეთ? აქთემას ძალიან შევეხოთ. ბოლომდე არ გეთახმები მაგაში. სხვა საფუძვლები. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს ფართო მსჯელობის საგანები, ბოდის მოვიხდი. ეს იმიტომ არ მithქვას, რომ დისკუსია წამოვიწყო. შემოუშვათ ზარი. მაგრამ ვეთანხმები, აი ამ მოქალაქეს და დიდი მადლობა მეგობარს, რომელმაც ღიად განაცხადა. დიახ,
მე მეათე თეზად მაგალითად თუ პირველად არა ამ 10 თეზაში ერთ-ერთ წამს აუწევთ შეიძლება. კარგი, ძალიან ეთერში ხართ? ალო. გისმენთ. ალო, ისა, რაღაც ყველაფერს მასახებით, ეხლა მე მაინტერესებს ეს განათლება. როგორ მე შევარჩინოთ ამ განათლების მინისტრს, რა დღეში ჩარდეს სასწრაფოზე მოდიოდა სკოლებში ბავშვებისთვის. კაი, დიდი მადლობა ქალბატონო. ბატონი სანდრო ჯეჯელავა არის ეგრეთ წოდებული კრეატიული მინისტრი, რომელიც აი ამ გზით, აი ამ ტიპის მოქმედებებით, როგორიც არის იქ ზღაპრის გმირების გაშარჟება, შემდგომ მასთან დაკავშირებული მისი მოსაზრებების გაჟღერება, ნელ-ნელა შემოიჭრა, ასე ვთქვათ, მშობლების გულში, საზოგადოება თავიდან ვერ მიხვდა ვისთან ჰქონდა საქმე, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, ჯეჯელავასა და ბენდუკიძეს შორის მასზე დაკისრებული ამოცანის შესრულებისა და მისიის თვალსაზრისით განსხვავება არ არის. ძალიან ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოკლედ თუ შეიძლება, ბევრი ზარებია, ძალიან გთხოვთ. გეტავა, მაინტერესებს მე, სკოლაში განათლების სამინისტროდან მივიდა ასეთი მოწოდება პედაგოგებისადმი, რომ სიები გადასცენ, რომელი ბავშვები არიან პატრიარქის ნათლულები. ვაუ. წარმოგიდგენთ. ეს სიახლეა. ქალბატონო, თუ შეიძლება დაარეკეთ მე. გააქვთ ეს თუ შეიძლება დაარეკეთ. დოკუმენტი, არგუმენტი გააქვთ? დოკუმენტი რა პედაგოგმა მითხრა თვითონ რომ ასეთი რამე მოგწესო ჩვენო რო სია უნდა შევადგინოთ ეს ოფიციალურად მოიც ერთად ოფიციალურად მოითხოვეს ეს? ოფიციალურად მოითხოვეს სიები მასწავლებლებთან თავიანთი ჯგუფები ჯგუფებში გამოეკითხა ბავშვები რომლები იყვნენ პატრიარქის ნათლულები და პლუს ეს ოფიციალურობა რა დონეზეა წერილობითი დოკუმენტია თუ სიტყვის დონეზე? მე არ ვიცი, მაგრამ პედაგოგმა მითხრა, რიგითმა პედაგოგმა, რომ დირექტორმა გადმოგცა, რომ სიები გამოკითხოთ ბავშვებს და შევადგინოთ. დაადასტურებს ამას ვინმე? დაადასტურებს. კი ბატონო. აი, დინასტხოვნა, მოსმინეთ დინასტხოვნა. მამაო ჩვენო მოსპეთ საერთოდო კლასებშიო რელიგიის გაკვეთილებიო. ეს ახალი არ არის. თვითონ ამ ძალიან დაგვავალებთ თუ დაგვიკავშირდებით მე და გვეტყვით თქვენს კოორდინატს მე მინდა პირადად გაგესაუბროთ თუ ნებას მომცემ კეთილი კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ ბატონ გიას დაუკავშირდით თქვენი ტელეფონი დატოვეთ და მე დაგვითოვეთ თუ შეიძლება კი ბატონო აქ არის თქვენი ტელეფონი რეჟისორს ხორო ეს ნომერი ამოწერა 27 კი გვაქვს ალბათ წერია ეთერში ნოიტყვით კი ბატონო ჩვენ თო დაგირეკავთ მადლობთ კალბატონო მერი გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ ისაუბრეთ. წინა ნომერი დავიმახსოვროთ თუ შეიძლება. გისმენთ ისაუბრეთ. გამარჯობათ. მშვიდობა. ნაბილას მისაღებია და ნამდვილად აი გულაჩვენებული გუსტენ თქვენ საუბარს რაღაცა ათელი გამოჩნდა ამ ბოლოს არის ამ სიბნელეში რა შეეხება ეროვნული ძალების გაერთიანებას და მე მინდა ერთი რამე შევეკითხო ბატონ დიმიტრის როგორ მოხდება ამ ყველაფრის რეალიზება და რა იქნება პირველი ნაბიჯები იმის გამომდინარე თუ რომელი პარტიები შეუერთდება ან რომელი უარსიტყვის რომ ვიცოდეთ რა ხალხმა მე ახლა არა ვარ პასიური ვთქვათ ამ ყველაფრის მონაწილეები გასაგებია მადლობთ დიმა მედი მე მაინც მოვერიდები პერსონიფიცირებას თუმცა გეტყვით პატუცემულო ტელემაყურებლებო რომ ჩვენ მაქსიმალურად უკვე ჩართული ვართ გარკვეულ კონსულტაციებში მე პარტიებზე უფრო მეტ მნიშვნელობას ვანიჭებ პიროვნებებს და პერსონებს რომლებსაც შეუძლიათ ასე ვთქვათ მათდამინდობიდან გამომდინარე იქონიონ ძალიან დადებითი როლი ითამაშონ ასე ვთქვათ ასეთ ძალთა კონსოლიდაციისთვის მე შემიძლია გითხრათ რომელი პოლიტიკური ძალები ვერ იქნებიან და არც ამ შემთხვევაში ჩამოგიტვით ამ პარტიებს, იმიტომ რომ თავად მიხვდებით, რასაც გულისხმობთ. ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც დასავლური ლიბერალიზმის მიმართ პირდაპირ დეკლარირებული ერთგულებით გამოირჩევიან, ხმამაღლა აღიარებენ, რომ მათთვის ერთადერთი რაც მისაღებია, სწორედ გადის სწორედ აი იმ დოქტრინის აღსრულებაზე, რომელზეც ჩვენ აქ ვისაუბრეთ და რაც ალენ დალესის. არა, ნუ არ გვინდა, ხო, კი ბატონო, ალენ დალესის დოქტრინის შემადგენელი ძალიან ბევრი ნაწილი უკვე, ხო, ფაქტურად მოქმედებაშია გია. დამეთანხმებით რა ეს ჰომოსექსუალიზმის მიმღებლობის ამაღლება ის რაზეც ოზურგეთელმა პედაგოგმა ისაუბრა როდესაც პატრიოტული მოტივი ჩვენი საგანმანათლებლო ბადიდან ამოდის ჰუმანიტარული საგნებიდან ფაქტიურად როდესაც
აი პატრიოტული მოტივი და განცდა იმდენად არის ჩაკლული, რომ ჩვენს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებშიც კი, ძეგლებთან დაკავშირებითაც კი, მაგალითად ხრესილის ბრძოლის აღნიშნულ ობელისკზე, რომელშიც პირდაპირ ეწერა, რომ 1757 წელს მეფე სოლომონმა ძლია თურქ-სელჩუკებს, აი ეს თურქ-სელჩუკები იქნა წაშლილი და მიწერილი იქნა მტერი. რატომ რომ არ გაბრაზდნენ თურქები, თქვათ, ხო? გახსოვთ იგივე დიდგორთან დაკავშირებულ საკითხზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ორკესტრირებული. ეს არ არის მარტო აი წყვეტილ-წერტილოვანი, ეს ყველგან არის. პირველ რიგში ეს არის განათლების სფეროში. პირველ რიგში. ამიტომ არის რომ ჩვენ მარტო განათლებას რო ვეცეთ, მარტო მიწას რო ვეცეთ, მარტო იუვენალურ იუსტიციას რო ვეცეთ, მარტო ანტიდისკრიმინაციულ კანონს რო ვეცეთ, ზუსტად ეგ უნდათ მადაც. რომ დაგვაკვუცმაცონ და სათითაოდ ცალკე თემებზე გვალაპარაკონ, ზოგჯერ იმედის ეთერში მოგვიწვიონ, ზოგჯერ იმ ეთერში მოგვიწვიონ, ზოგჯერ TV პირველში მოგვიწვიონ, ზოგჯერ უსტავი ორზე მოგვიწვიონ. ჩვენ ამიტომ ყველაფერი ერთად ერთ თვით კოლექტორში უნდა შევკრათ ბატონო გია. და ერთიანად უნდა მოვთხოვოთ, ამისთვის ჩვენ გვჭირდება ერის და ბერის ერთიანობა. სინერგიული ძალა გვჭირდება. გისმენთ ეთერში ხართ? ისაუბრეთ. გაიგიშა. რო ჩაგთავთ ხოლმე ძალიან გთხოვთ ეს რეაქცია მიეცეთ. დიმა გააგრძელე, როცა პაუზაა, ისაუბრე. ხო, უბრალოდ პირველი ეთერია. მაინც არ ველოდი ამ დღეზე. შესაბამისად, ბუნებრივია პრიორიტეტი უნდა მივანიჭოთ ჩვენს ტელემაყურებელს. მე პირდაპირ გეტყვით, რომ თქვენ აქ მარტო კითხვის დასმისთვის ნუ დარეკეთ თუნდაც იმისთვის, რომ თქვენი პოზიცია გააფიქსიროთ, თქვენი აზრი გამოხატოთ, შენიშვნა მოგცეთ, რას ისურვებდით, რა არის თქვენი გეგმა, იქნებ თქვენ უფრო მეტი გაქვთ ნაფიქრი ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი ამოცანა არის რაციონალური, თქვათ, მეთოდური, გეგმაზომიერი ასე ვთქვათ, პროცესის წარმოებით მივიდეთ შედეგამდე. შედეგი რა არის? შედეგი არის ის, რომ არსებული ხელისუფლება უნდა წავიდეს. რატომ? იმიტომ კი არა, რომ მე ზოგიერთ გვარსახელებთან მაქვს პრობლემა. არა, პირიქით, რაც მეტი გვარსახელი დაინახავს ხალხის ძალას, მით მეტი გვარსახელი არსებული დღევანდელ პარლამენტში სწრაფად გადმოვა ჩვენსკენ. სწრაფად, გახსოვთ თქვენ 2007 წლის 2 ნოემბერი, როდესაც მომძლავდა საზოგადოებრივი მღელვარება და რუსთაველის გამზირზე მოდიოდნენ იმდროინდელი პოზიციაში მყოფი პოლიტიკოსები და ხევდნენ მანდატებს, ხევდნენ არ ვიცი პირადობის დამადასტურებელ მოწმობებს, რომლითაც ისინი ნაციონალური მოძრაობასთან იდენტიფიცირებულნი იყვნენ და ღიად აცხადებდნენ, რომ ჩვენ ვტოვებთ პარლამენტს, ჩვენ ვტოვებთ, გასულს აი გუგული მაღრაძემ მაშინ დატოვა, თუმცა მე აღმოჩნდა, რომ რეალურად მან გააგრძელა ის გზა, რომელსაც იწყებდა ჯერჯერობით ნაციონალურობაში. ხო, ანუ რის თქმა უნდა, იცით რომ ჩვენ უნდა ვანახოთ ძალა დღევანდელ პარლამენტარებს. დამერწმუნდით, მათ რიცხვში არიან ნორმალური ადამიანები, წესიერი მოქალაქეები, არიან პოლიტიკოსები, რომლებიც აუცილებლად გადმოვლენ ხალხის მხარეს. ამით ძალა უნდა ვაჩვენოთ. ისაუბრეთ. გისმენთ? ტელევიზორს თუ უსმენთ, ტელეფონით გვესაუბრეთ. ეთერში ხართ? ალო? გისმენთ? აბა ეხლა ეთერში კი ვარ, უყურებ პირდაპირ ზემარ ჩამოურჩები? ხო და ტელეფონით გვესაუბრეთ, ტელევიზორს ჩაუწიეთ. ხო, ტელევიზორს ჩაუწევ ეხლავე და მინდა კითხვა დაუსვა და ბატონ დიმიტრი. დიახ, რა თქმა უნდა. ბატონ დიმიტრი. დიახ. ისა, გვაინტერესებს ბურჯანაძე მონარქიის მომხრეა თუ არა? გასაგებია, დიდი მადლობა. იდეაში, რა თქმა უნდა, ქალბატონ ნინო არის მომხრე მონარქიის. ამ საკითხთან დაკავშირებით მას შესაძლოა საჯარო პოზიცია არ დაუფიქსირებია, მაგრამ მე პირადად ვესაუბრე მას ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ის მიიჩნევს სახელმწიფო პოლიტიკური მართვის მოდელის გვირგვინად იმას, რომ მონარქია თეორიულად არის სწორედ ის ფორმა მართლობისა, რომელსაც საქართველოს იმსახურებს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის იმდენად განსაცდელი დაგველოდეთ ეხლავე. იმდენად განსაცდელი საკითხი, რომ ამაზე ახლა ორი სიტყვით ნამდვილად ვერ ვისაუბრებ. საქმარისია. ლაპარაკია იმაზე, რაც არ ყოფილა აქამდე საქართველოში. იყო აბსოლუტური მონარქია, დღეს საუბარია იმაზე, რომ იყოს კონსტიტუციური სახალხო საპარლამენტო მონარქია. გისმენთ ეთერში ხართ? ალო, გენაცვალე. ბატონო დიმიტრი. გისმენთ. ალო. გისმენთ. ბატონო დიმიტრი. ისაუბრეთ, გისმენთ. ბატონო დიმიტრი, გენაცვალე, ჩემი თავი. ყველაფერი კარგია, გისმენთ, ყველაფერს კარგად ახერხებთ და როდის იქნება ერთი ამიხსენით რა. ხალხი უკვე ფეხზე დგას და გითხარით, როდის გამოვიდეთ და
შეთ პატივი, მთელი ხალხი მილიონობით გამოვარს გარეთ. კარგით, მადლობთ. ძალიან მალე გპირდებით, რომ ჩვენ გავაკეთებთ პირველ განცხადებას ამასთან დაკავშირებით. მე არ მინდა გითხრათ თარიღი, რიცხვი, გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ გპირდებით, ჩვენ ჯერჯერობით ვყალიბდებით ის პოლიტიკური ძალები თუ ესე ვთქვათ, პერსონები, ვის მიმართაც საზოგადოების მხრიდან ყოველ შემთხვევაში 80%-იანი ალბათობით მაინც გვექნება ძლიერი მხარდაჭერა. დამერწმუნეთ, მე და ჩემი მეგობრები ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ, ჩვენ ვიკრიბებით ყოველდღიურად, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად გავიაროთ ის თემები, რომელიც საბოლოო ჯამში გეტყვით და არ დაგიმალავთ, რომ გვინდა რომ გავიაროთ ეს საკითხები ამ ქვეყნის ყველაზე უფრო ავტორიტეტულ ინსტიტუციაში, რომელსაც ყველაზე მაღალი ნდობა აქვს გამოხატული და შესაბამისად მივიღოთ ისეთი ტიპის 10 თეზისი, რომელიც თქვენთვის პირველ რიგში პატივცემული ტელემაყურებლებო იქნება არამც თუ მისაღები, არამედ სასიხარულო აღსასრულებლად. და ნებისმიერი ძალა ან სუბიექტი, რომელიც უარს იტყვის აი ამ თეზისების აღსრულებაზე, ის ჩაითვლება როგორც არაკეთილსაიმედო ამ პროცესში. გისმენთ ეთერში ხართ? ეთერში ბატონ დიმიტრისა. ძალიან. ძალიან კარგი იქნება თუ ის ოპოზიციური ძალები გაერთიანდება და კონსოლიდაცია მიიღწევა თქვენ შორის, სადაც არის მართლა ეროვნული ხალხი, პატრიოტები და ნამდვილი გულაგზნებული მამული შვილები. მაინტერესებს ბატონო დიმიტრი, აი როგორ გესახებათ, აი როგორი ურთიერთობა გაქვთ პატრიოტთა ალიანსთან? თქოს გვიპასუხოთ შეძლებს დაგვარად. დიდი მადლობა. მე მაქვს ყველასთან საქმიანი ურთიერთობა, მათ შორის პატრიოტთა ალიანსთანაც. მე მოხარული ვიქნები თუ კი იგივე ბატონ დავით არხანმოურავის, იგივე ქალბატონი ირმა ინაშვილის და სხვა მათთან დაკავშირებული ლიდერების ქალბატონი ადამ არშანია, ჩემთვის ძალიან ახლობელია ოჯახით, მით უმეტეს. რომ შედგეს დისკუსია, ნამდვილად მოხარული ვიქნები, რომ ჩვენ მართლაც განვსაზღვროთ აი ისეთი ყველაზე უფრო წვავეთ მნიშვნელოვანი ეროვნული საკითხები, რომელზეც გადახვევა არც მარცხნივ, არც მარჯვნივ არ შედგება. და ისეთი კაფიოდ ჩამოყალიბებული უნდა იყოს ეს საკითხები, რომ ოპონენტს, ვინც არ უნდა იყოს, დიმიტრი ლორთქიფანიძე იქნება ნებისმიერი სხვა, არავითარი არგუმენტი არ დარჩეს უარის სათქმელად. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ნებისმიერი ძალა, მათ შორის თქვენს მიერ დასახელებულებიც და მათთან დაკავშირებული ლიდერებიც, თუ კი ამ ეროვნულ პრინციპებთან დაკავშირებით იტყვიან უარს, მაშინ მათ მოუწევთ დასაბუთება, ბუნებრივია, ხო? რატომ? მაგრამ მე ღრმად მწამს და მჯერა, რომ ჩვენ ეს პრინციპები სწორედ ერთად უნდა შევიმუშაოთ. და ჩვენ ვიქნებით ალბათ მზად იმისთვის, რომ ეს დისკუსია გავხსნათ გვალმაგიდას. გისმენთ ეთერში ხართ? მოდიშვირთით, მინდა შეკითხვა გავაგრძელო კიდევ. თემას მიხსენებთ უბრალოდ. აი თუ შეიკრიბება ეს ძალა და ეს ჩამოყალიბდება, ეს ძალიან კარგი იქნება და ჩემი აზრი არის რომ აი როგორც ახლა ერთ-ერთი პიროვნება უნდა აირჩიოს თვითონ ამ ხალხმა, ვისაც გადამწყვეტი სიტყვა მიეცემა, თორე ბატონმა დავით არხანმოურავმა ადრე დანა რომ როცა პარტიები ერთიანდებიან, ერთი ამის მომხრია, მეორე მის მომხრია, მესამე მის მომხრია და ეს ხალხი რამდენჯერ იყო ასეთი შემთხვევა რომ ხალხმა აღარ იცის საით წავიდეს. აი ეს გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ. გასაგებია პირველ რიგში ამასთან დაკავშირებით გეტყვით რომ დღეს ასე ვთქვათ პოლიტიკურ სცენაზე მყოფი პოლიტიკური ძალების გარდა არიან ადამიანები. ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია. განსაკუთრებით რეგიონებში არიან ეს ადამიანები, რომლებიც არ ჩანან ფართო ამ სცენაზე, არ ჩანან, არ არიან ასე ვთქვათ ცნობილნი პოლიტიკურად და მე მაგალითად ჩემ თავს ერთ-ერთ თავარ მიზნად დაუსახავდი იმას, რომ რეგიონებში აღმომეჩინან სწორედ ის ადამიანები, ვისთანაც ვითანამშრომლებდი. აქამდე უცხო ადამიანები, მაგრამ ის ადამიანები, რომლებსაც თავიანთ ცხოვრების მანძილზე აქვს ძალიან ბევრი რამ ნაკეთები თავის სფეროში, თავის პროფესიაში. მე პირადად გეტყვით და მიმაჩნია, რომ პოლიტიკოსი, რომელიც პოლიტიკოსობაზე დებს თავს, პირველ რიგში თავის სფეროში, რაღაცა სფეროში, რასაც ის ემსახურება, უნდა იყოს პროფესიონალი. უნდა იცოდეს თავისი საქმე, რაღაცაში უნდა ქონდეს თავისი სიტყვა ნათქვამი. აქედან გამომდინარეა, რომ ასე ვთქვათ, ხელი-ხელსბანს პრინციპიდან გამომდინარე, აი ამ პროფესიონალთა ერთობა საბოლოო ჯამში შექმნის დაუძლებელ ძალასა და ბარიერს იმისთვის, რომ ჩვენ ვერ გაგვიმკლავდეს პოლიტიკური ოპონენტი, ვერ დაგვიპირისპირდეს მტერი. რა არის ჩვენი ოპონენტების ერთ-ერთი მთავარი ძალა? განათლება, ხო? წიგნიერება, მაგრამ მათ აკლიათ კეთილგონიერება. ისინი არ უცქერენ
თქვათ ეროვნულ ინტერესს. ისინი იყურებიან გლობალიზმისკენ. ისინი ამბობენ, რომ გლობალისტურ პროცესში საქართველოს სხვა გამოსავალი არა აქვს, თუ არა ის, რომ ჩაერთოს ამ ორებში, გაერიოს ამ ორებს, გაითქვიფოს ამ ორებში, რაც შედეგად რას იძლევა? იმას, რომ ეს ქვეყანა აღარ არის ერის სახელმწიფო, არამედ ეს ქვეყანა უნდა იყოს ჰაბი, ეს ქვეყანა უნდა იყოს ტერმინალი, ეს ქვეყანა უნდა იყოს გამოსაკენებელი ობიექტი. აი აქ არის იდეოლოგიური განსხვავება ჩვენსა და მათ შორის. ამიტომ ჩვენ აქეთ მხარეს, ნათელ მხარეს, მოდით ესე დავარქვა. უნდა ყავდეს ისეთივე ადამიანები, როგორებიც უნდა იყვნენ, განათლებული, თავის საქმეში წარმატებული, პროფესიონალები, მაგრამ ქართულად, ეროვნულად მოაზროვნენი. სანთლით რო დაგვჭირდეს ასეთი ადამიანების ძებნა, ის უნდა ჩვენ გავაკეთოთ. ამის გარეშე ჩვენ მიზანს ვერ მივახცევთ, ჩემო ძვირფასო. მეგობრებო, იმიტომ რომ ურაპატრიოტიზმი, ზედაპირულობა, მხოლოდ ლაპარაკი საქმის გარეშე, ასე ვთქვათ. ვერასოდეს ვერ იქნება მისაღები, ასე ვთქვათ, შედეგზე ორიენტირებული საზოგადოება. ძვირფასო მაყურებელი, ხა ეს იქნება ბოლო ზარი, გისმენთ ეთერში ხართ და გავიდევით ფინიშზე. გისმენთ. ალო. გისმენთ ბრძანეთ. გისმენთ. ბატონო დიმიტრი. დიახ. ბატონო დიმიტრი. ძალიან დროულია თქვენი დაანონსებული მომავალი ტელევიზორს ნუსმებ, ტელეფონით გვესაუბრეთ თუ შეიძლება. ძალიან დროული არის თქვენი დაანონსებული რასაც აპირებთ. ეხლა მხოლოდ ერთადერთი ამე სათხოვარი, რომ მხოლოდ ეროვნული ძალები დაიყენეთ გვერდზე. თავისთავად ესეც მოხდება. ბუნებრივი სელექცია, სწორედ მაგამდე მიგვიყვანს ჩვენ. ვიღუპებით შემოყარგო რა, სიგარეტი აკრძალეს და ანაშას გაუკეთეს ლეგალიზაცია. აი ვიღუპებით წაიყვნება ჩვენი ახალგაზრდობა რა. მარტო სიგარეტით არ არის ეგ ყველაფერი და მადლობთ ბატონო ზარის. არა, ეგრეა, ნამდვილად, იმიტომ რომ მასობრივი ნარკოტიზაცია და პროპაგანდირება ნარკოტიკული საშუალებების სხვა არაფრის მიზნის მიღწევის საშუალებაა თუ არა ის, რომ ახალგაზრდობა გამოთიშონ პოლიტიკური პროცესიდან. ახალგაზრდობას აღარ კონდეს აქტიური პოზიციონირების სურვილი. ახალგაზრდობას არ ტყიოდეს თავისი ქვეყანა, თავისი მომავალი. თუ არ და გაიხსენეთ, რომ ნებისმიერ ქვეყანაში თავარი პრობლემა ნებისმიერი ხელისუფლებისთვის, მით უმეტეს ავტოკრატიული ხელისუფლებისთვის არიან სწორედ ახალგაზრდები, არის სტუდენტობა და დღეს სამწუხაროდ ძალიან ბევრ შემთხვევაში სტუდენტურ ასე ვთქვათ, თვითმმართველობებშიც კი ერევიან პოლიტიკოსები, ერევა ხელისუფლება და ყველა ის პროცესი ხშირ შემთხვევაში მართულია ხოლმე, რომელიც უნივერსიტეტებში თუ სადღაც იჩენს ხოლმე, ასე ვთქვათ, თავს. სამწუხაროდ ესეა, ჩვენ გვჭირდება სახალხო ეროვნული მოძრაობა, სახალხო ეროვნულ მოძრაობას ჭირდება ავანგარდი, ავანგარდზე მუშაობას ჭირდება პროცესი, ეს პროცესი დაწყებულია, ამ პროცესის დასრულების შესახებ საჯარო დღიად მოგახსენებთ ძალიან მალე. სანამ შემაჯამებელ სიტყვას ეთქვის დიმა, ჩვენ გავოდეთ ფინიშზე, ზარები შევწყვიტეთ, ორმოს მადლობას მოგახსენებთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, შაბათის გარდა ჩვენ მსგავსი გადაცემა არ გაგვიშვია მთელი ერთი წლის განმავლობაში და აღმოჩნდა, რომ პარასკევსაც კი გვიყურებთ. აღმოჩნდა, რომ ამ ტელევიზიას მართლა ესე გულთბილად და ნდობით უყურებს ერი და ბერი. მე მოხარული ვარ, რომ ჩემი დიმიტრის ასე ვთქვათ, დებიუტი ჭყალებში ვიძახი, დღევანდელ დღეს შედგა ამ გადაცემაში უკვე დამოუკიდებელი რაკურსით. ეს გაგრძელდება უკვე უცილებლად, არ ველოდით ნამდვილად ასეთ ზარებს, კინოტექნიკურმა ასე ვთქვათ, პროცესმა შეაფერხა ზარები ირეკებოდა და არ შემოდიოდა ჩვენთან, აქ წერდნენ. უფრო განვავითარებთ ჩვენ უკვე ამ კითხვა-პასუხის რეჟიმს. უფრო დახვეწილი პასუხები გაიცემა თქვენთვის გასაგები ფორმაში, იმიტომ რომ იმას დახვეწა არაკლია და მომავალ პარასკევას გელოდებით კვირის მიმოხილვები, კვირის რეზიუმე გაგრძელდება პარლამენტულად. ბატონ დიმა ახლა იტყვის შემაჯამებელ სიტყვას, მე კიდევ ჩემსემართვით ვისარგებლებ ასევე ჩვენ ტელევიზიის გადაცემაში, რომ ხვალ აი ამ საკითხებზე უფრო სხვა კუთხით ვიმსჯელოთ მე და დავით გიორგობიანი, ბატონ დავით კარტოზია და ლევან ჩაჩუა იქნებიან 7 საათიდან 9:30-მდე, 9:30-ის მერე ჩვენ ვიქნებით მე და დავითი და მე კიდევ ერთხელ გამოვხატავ აი კეთს ვიხრი თქვენ წინაშე
იმ ხარდაჭერისთვის, იმ გაგებისთვის, რაც გამოიჩინეთ თქვენ ბატონ დიმიტრის მიმართ, ჩემს მიმართ, ჩვენი ტელევიზიის მიმართ, მათი ამ პოლიტიკური მოძრაობის მიმართ და კიდევ ხაზგასმით, ჩემ ბოლოს სიტყვას სანამ დაგემშვიდობებით ვიტყოდი, რომ სულის გამოძახილს აღხევით სინდის მოусმინეთ და უფალს მივხედოთ ყველამ. ეს ფრაზეოლოგია ნუ დაგვავიწყებს პოლიტიკა, ეკონომიკა ნუ დაგვავიწყებს უფალს, იმიტომ რომ მასში დევს გასაღები მარადისობისა. როგორც ნდარდუმბაძე იტყოდა, თუ სული არ იქნება უფალთან, თუ უფალი ჩვენ ყველა სულს არ შემოხედავს, ყველა ოჯახში არ შემოიხედავს, გამორიცხულია ვერაფრით ვერ დავამარცხებთ ამ კარს მომდგარ გლობალიზაციის, ამ კარს მომდგარ აღრევის და ეკუმენიზმის პროცესს. დაუმარცხდებით. დაიმახსოვრეთ ეს ზურფას ტელემაყურებელო გისმენთ ბატონ დიმო. დიდი მადლობა შემაჯამებელი სიტყვისთვის ბატონო გია მე პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენ ტელევიზიის მესვეურებს ნამდვილად არ არის დღეს თქვათ განებივრებული თითოეული ჩვენგანი იმისთვის რომ ჩვენი სიტყვა ისმოდეს მე ბედნიერი და მოხარული ვარ რომ ეს გადაცემების სერია გაგრძელდება ჩვენ შესაძლებლობა გვექნება რომ თქვენი სტუდია გადავაქციოთ სადისკუსიო კლუბათაც მოდით ესე დავარქვათ პირდაპირ ცოტა ხანში ვინაიდან აქ შესაძლებლობა გვექნება რომ სწორედ აი იმ ჯგუფის წევრთა ნაწილმა ჯერ შემდგომში უკვე შემომატებულმა წევრებმა ღიად მიმსჯელოთ სამოქმედო გეგმაზე მოქმედების დროა რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივახციოთ შედეგს მე იმასაც გეტყვით რომ აი ჯგუფები რომელიც შეიქმნება იმისთვის რომ არალეგალები და არალეგალურად მცხოვრები პირები რომლებიც ამოფარებულნი არიან თავის დროზე გაცემულ ბინადრობის უფლებებს ვამხილოთ არა იმიტომ რომ მათი მხილება მთავარი მიზანი არამედ მხილება უნდა მოხდეს ხელისუფლების მათი მზაკრული პოლიტიკის თაობაზე რომელთაც ისინი ცდილობენ დემოგრაფიული პლაზმა შეცვალონ ქვეყანაში იმიტომ რომ ქართველი ამომრჩეველი საბოლოო ჯამში არის პრობლემა იმ ხელისუფლებისთვის, რომელიც არ ახორციელებს ეროვნულ ინტერესს. და ბუნებრივია, სანამ ჯერ კიდევ დარჩენილნი ვართ ამ ქვეყანაში, სანამ ჯერ კიდევ ძალა შეფწევს იმისა, რომ განვახორციელოთ ეროვნული იდეა, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიმოქმედოთ ერთობით. ის რომ ძალა ხარისხობრივ მაჩვენებელშია და არა რაოდენობრივში, ამას ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ისტორიული მაგალითი გვაძლევს ამაზე ორიენტირს. საკმარისია ადამიანთა პირველი ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომელიც ორგანიზებას გაუწევს შეხვედრების სერიას, იქ უკვე გამოიკვეთება თავარი საკითხები, ეს თავარი საკითხები დაწდება, შეიკუმშება, შეიკვეცება და საბოლოოდ ჩვენ მივიღებთ დახვეწილ სქემას ეროვნული ინტერესის გამოხატველი თეზისების, რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევათანხმებთ ჩვენს ეკლესიასთან. აუცილებლად შევათანხმებთ და ვიმოქმედებთ სწორედ ამ მიმართულებით. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ეროვნული უმცირესობები, ამ ქვეყანაში დასახლებულები, რელიგიური უმცირესობები, ადამიანები, რომლებიც თავის სამშობლოდ მიიჩნევენ საქართველოს, აუცილებლად იქნებიან ანგარიშგასაწევი ძალა. ჩვენ აუცილებლად მივალთ მანთან, იქაც. იმიტომ რომ ტრადიციული ღირებულებები საქართველოსთვის, როგორც პოლიტიკური ერისთვის, ანუ საქართველოში მცხოვრები ერისთვის, როგორც პოლიტიკური ერისთვის, მხოლოდ ეთნიკური ქართველების ინტერესს კი არ წარმოადგენს და გამოხატავს, არამედ პოლიტიკური ნაციის ინტერესებს გამოხატავს. და ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო ინტეგრაციის კუთხით ჩვენი ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლებიც ვიყოლიოთ გვერდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სტრატეგიულად სწორი და ტაქტიკურად გამართლებული ნაბიჯი. ისღა დაგვრჩენია, რომ ღვთისშეწევნით ვისურვოთ ნათელი მომავალი და გზა იმისკენ რომ ჩვენი ერთობა შედგეს და ამისი ასე ვთქვათ დემონსტრირება სწორედ თქვენი ეთერით უნდა მოვახდინოთ პირველ რიგში ბატონო გია. მადლობა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონო. მადლობა თქვენ და მადლობა ჩვენს მაყურებლებო. მომავალ პარასკევამდე. მე კიდე ხვალ ისევ თქვენს განკარგულებაში ვიქნები. დიდი მადლობა. და მადლობა კიდევ ერთხელ ყველაფრისათვის. უფალს და მერე თქვენ. მადლობა. დროებით.